მშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. ქუთაისის საკრებულო ხვალ რიგარეშე სხდომაზე მთავარ ფინანსურ დოკუმენტს დაამტკიცებს. 2018 წლის ბიუჯეტი 54 მილიონი ლარით განისაზღვრა. ჯანდაცვა, სოციალური სფერო, ინფრასტრუქტურა, ძირითადი პრიორიტეტების გარდა მთავარ დოკუმენტში რამდენიმე სიახლეც არის. ამას ხელისუფლება ამბობს, ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ ხელისუფლება ქუთაისში ხალხის ფულს სწორად არ ხარჯავს. ბიუჯეტის დამტკიცების პარალელურად ქუთაისის ადგილობრივ თვითმმართველობაში რეორგანიზაცია მიმდინარეობს. ოპოზიციას აქაც შენიშვნები აქვს. პირადი თუ პროფესიული ინტერესი რეორგანიზაცია ქუთაისის თვითმმართველობაში თვის ბოლოს დასრულდება. დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა იქნება, ხარჯავს თუ არა სწორად ხელისუფლება თქვენს ფულს ქუთაისში. თქვენ მოისმენთ ჩვენი გადაცემის სტუმრების მოსაზრებებს და შესაბამისად გექნებათ საშუალება კითხვაზე თქვენთვის მისაღები პასუხი დააფიქსიროთ და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები ქუთაისის საკრებულოს დეპუტატები მერაბ მეშველიანი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, უკაცრავად მერაბ მეშველიანი, ევროპული საქართველო, გიგა შუშანია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო მერაბ, ბოდიშ გიხდით, ეს იყო მექანიკური შეცდომა. თქვენ ხართ საკმაოდ აქტიურად ისე როგორც გიგა ჩართული აი ამ პროცესში, ხვალ რიგარეშე სხდომაზე ქუთაისში ქუთაისის ბიუჯეტი დამტკიცდება. შენიშვნები, რომელიც ერთადაც თქვენ გაქვთ, აი რამდენად არის სწორად გაწერილი, გიგას აქვს პრეტენზიები მასთან დაკავშირებით, რომ ზეპირ სიტყვერად ხდება განხილვა, განმარტავს ალბათ მოგვიანებით. თქვენი შენიშვნები. დიახ, მოგესალმებით ყველას. ჩვენ ევროპულ საქართველოს ნაციონალურ მოძრაობას სადია დიდი გამოცდილება გვაქვს ბიუჯეტის მართვის ამ პროცესების ამისი განხილვისა და ზოგადად ეს პროცესი რას ნიშნავს და ჩვენ რასაც ვხედავთ ბიუჯეტის განხილვას ახლავს ბევრი გაურკვევლობები და ვფიქრობ ბევრი დაბნეულება თავად უმრავლესობაში. გაურკვევლობა რას ნიშნავს? იმიტომ რომ ერთია რას აცხადებს უმრავლესობა დებატების დროს, განხილვების დროს და მეორე არის რაც შეიძლება აცხადებდეს მერია იმ ბიუჯეტთან დაკავშირებით, რა ბიუჯეტი წარმოდგენილი იქნა. ანუ საკრებულოს და მერიას შორის ეს არის აღმასრულებელ და მე იმას არ ვამბობ, რომ შორის რამეს დაპირისპირება ამ ეტაპისთვის, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით დაპირისპირება არ არის. ამას სხვა ინტელექტუალ გაჩვენოთ თვლი რომ იქნება, იმიტომ რომ თუ საკრებულოს აქვს თავისი განცდა იმისა, რომ ის არის დამოუკიდებელი ორგანო და ის არის მაკონტროლებელი ორგანო, ყველა შემთხვევაში ასეთი ურთიერთობის ფონზე ყველა ვარიანტში წარმოიჩება მათ შორის გაურკვევლობა და გარკვეული დაპირისპირება როგორც პროცედურულ საკითხთან დაკავშირებით, ასევე რიგ თემებთან დაკავშირებით, რომელიც პროცესია. აი, რას გულისხმობთ უფრო ასეთი ბიუჯეტი, რომელიც წარმოდგენილი იქნა, გავიდა გარკვეული პერიოდი და ჩვენ ხშირად ოპოზიციას საუბრობდით, რომ განხილვები კომისიებში არ მიმდინარეობდა და მართლაც ეს იყო პროცესი, სადაც არ მიმდინარეობდა პროცესი, არავით არის განხილვა, ყველა იყო გაჩვეული, ჩვენ ნაციონალურ მოძრაობა და ევროპულ საქართველოს ვაკეთებთ განაცხადებს, რა მოგწონდა, ან რა შეიძლება და მოსაწონი იყო, ან რა შეიძლება განხორციელებული იყო ბიუჯეტში. და ყველა ამბობდა იმას, რომ დაიწყებოდა ბიუჯეტის განხილვები და ჩვენ ველოდით, რომ ბიუჯეტის განხილვა არ იქნებოდა ერთდღიანი პროცესი, რამოდენიმე დღე იქნებოდა, მუხლობრივი ჩაშლა იქნებოდა ყველა ბიუჯეტის ხარჯისა, მოხდებოდა მათი განხილვა საზოგადოების წინაშე, მათი განხილვა მოხდებოდა არასამთავრობო წინაშე და მივიღეთ რა. როდესაც მერიამ ბიუჯეტი ცალკე, აი მე მაქვს აქ წამოღებული აი მუშაობ პროცესი, სადაც ბოლომდე დავრჩი იმისთვის, რომ სულად მინდოდა წამოდგენა მქონოდა რა პრინციპით იმუშავებდა უმრავლესობა, წარმოადგენს აი ესეთ დოკუმენტი, აი ესეთ სახის დოკუმენტი, სადაც გაწერილი იყო, სად რა ტიპის მუხლობრივი ცვლილება უნდა მოხდარიყო. და მე ვწუნეთ, რომ უმრავლესობაში იყო დეპუტატთა დიდი რაოდენობა, რომელმაც არ იცოდა რა ცვლილებები შეიძლება განხორციელებულიყო ამ შემთხვევაში ბიუჯეტში. ანუ როდესაც ესეთი მიდგომა წდება ცვლილებები, ამას ალბათ როდესაც ესეთი მიდგომა არსებობს, ისეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტის წინაშე, რასაც ბიუჯეტი ქვია, რასაც ზოგადად მთელი წლის სტრატეგია ნიშნავს, თუ რა უმეთვებს უნდა წავიდეს, როგორც აღმასრულებელი, ასევე წარმომადგენელი ორგანო და ასეთი მიდგომები არსებობს ბიუჯეტის განხილვის დროს. როდესაც კომისია კარგავს მის ფუნქციას, რა როდის უნდა განიხილოს, რა ცვლილებები უნდა შეიტანოს, რა სიახლეები უნდა იყოს, ეს არის არასწორი მიდგომა და დაკლინება წარმომადგენლობითი ორგანოებისა. რა თქმა უნდა, უმრავლესობა იტყვის, რომ აქ არავითარი პრობლემა არ არის და არსებობს ერთიანი გუნდი და ამ შემთხვევაში ჩვენ ერთიანი გუნდი და ამბობენ კიდეც, რომ საკმაოდ შრომატევადი სამუშაო ჩაატარეს ბიუჯეტთან დაკავშირებით. და პლუს ამას ემოდოდა არა 2 საათიანი შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან, ან საერთოდ არ შეხვედრა მოსახლეობასთან, არამედ ეს იყო ერთიანი პროცესი, როდესაც ჩვენ მოსახლეობასთან გადავდით, ვესაუბრებოდით და ჩვენ ვეუბნებოდით ისე განხორციელება გვინდოდა და კონკრეტული დაკვეთები მოდიოდა მოსახლეობიდან და ამას ჩვენ ავსახობდით. ესაც სერიოზული ტექნიკურად აი თქვენ რა კიდე ერთი პრობლემა, ნახე რისი თქმა მინდა? მოხერხდებოდა თუ არა? აი რისი თქმა მინდა? ის რომ ბიუჯეტი
ის მიღება ამდენხან შესაძლებელი იყო, თუ სწორი დაგეგმარება იქნებოდა. მეხუთე არ იყო პრობლემა, ამას სჭირდებოდა მუშაობა, ამას სჭირდებოდა სწორი გადაწყვეტილება და სწრაფი გადაწყვეტილება და რა, ხვალ ესე დაჩქარებული წესით, როცა უმრავლესობამაც კი არ იცის, რომ ხვალ სხდომა შეიძლება ჩატარებულიყო, იგეგმება რიგარეშე სხდომა ბიუჯეტის მიღებასთან დაკავშირებით. რაშია საქმე? არსებული რეგლამენტის მიხედვით არ იცოდა რომ შესაძლოა სხდომა ჩატარებულიყო. არ იცოდა დღეს საკითხი, როდესაც გადიხარ კომისიის სხდომაზე, მნიშვნელოვანი კომისიის სხდომაზე და იქ ღებულობ ამობეჭდილ ვარიანტს, რამოდენიმე ფურცლის და რაცვლებები შეიძლება შევიდეს, ეს რადია გარკვეულ უხერხულებასაც იწვევს და არასწორი დამოკიდებულებაა მეთვლი, რომ წარმომადგენლობითი ორგანოს მიმართ. ხალხის მიერ არჩეული დეპუტაციის მიმართ არასწორი გადაწყვეტილებას. უბრალოდ უმრავლესობა ეწყო, ჩვენ ოპოზიცია ხარს არცადი არ დაუჭერთ ამ ბიუჯეტს. შეიძლებოდა კიდე ერთი კვირით გადადებულიყო ეს საკითხი. რასაც მოიტანდა დღეს ოპოზიცია ვითხოვდით, რომ კომისიის განხილვაც გადადებულიყო, უფრო მეტი სამუშაოები ყოფილიყო ჩატარებული, რომ განხილვები მომხდარიყო და ერთი კვირის შემდეგ მომხდარიყო ბიუჯეტის განხილვა. ჩემი აზრით და რატო იჩქარა? ჩემი აზრით, რამოდენიმე მიზეზი თქვა უმრავლესობამ, ხელისუფლებამ, მაგრამ მეთვლი რომ მათ მისცეს დავალება, რომ რაც შეიძლება მალე მიიღონ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ვინ იღებს მან გადაწყვეტილება, ცხადია რომ რიგ და უმრავლეს ქალაქებში ბიუჯეტის მიღება მოხდა, განხილვები მოხდა, უკვე ხალხი იცის რას აკეთებს და ეს ბიუჯეტი მიღებული არ არის. ნახე რა ხდება? ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასევე რეორგანიზაციასთან დაკავშირებით. რამოდენიმე აი ის გაუქმება, ხო მოკლედ ვიტყვი, უბრალოდ მოკლედ. და რა ხდება, რომ ხვალ უმრავლესობა აპირებს და ერთი კვირის თავზე ამ ბიუჯეტში კვლავ შევაცვლილებები, უკვე ერთი კვირის მერე შევაცვლილებები, ეს ცვლილებები შეეხება მუხლობრივ ცვლილებებს, როგორც აიპების გაუქმების, ასევე ფინანსურ ნაწილში ცვლილებებს. მე ვთვლი რომ არა დავალება იმისა, რომ სწრაფად მიიღოთ გადაწყვეტილება, სწორი და ლოგიკური იქნებოდა პროცესები გაგრძელებულიყო, განხილვა, გაგრძელებულიყო საზოგადოების ჩართულობა და თვის ბოლოს თუ ჩვენ გვინდა რომ სწორი დოკუმენტი მიგვიღოთ და სწორი ყოფილიყო ეს მიდგომები, როგორც სამართლებრივი კუთხით, ასევე ყველა ასპექტით ვთვლი რომ ეს სამსხვების გადადება სასურველი იქნებოდა. კი ბატონო, გიგა ვინ გასცა დავალება თქვენი აზრით? თუ თქვენ არ თვლით ასე რომ ნაჩქარება და გაცემა. მე გეტყვით რომ ეს სამწუხაროდ ხვალ გვაქვს კურიოზულ სიტუაციასთან საქმე. ქუთაისის საკრებულოში ქართული ოცნება მიიღებს წინა საკრებულოზე მათ მიერ გაჟღერებულ და საჯარო განცხადებებში მათვიერვე დაწუნებულ ბიუჯეტის პროექტს. და რაშია საქმე? ბატონმა შოთა მურღულიამ შემოიტანა წასვლამდე ბიუჯეტის პროექტი, ამის შემდეგ ბატონმა ჭიღვარიამ განაცხადა, რომ მას არ მოწონდა ეს ბიუჯეტის პროექტი, წაიღო უკან და 10 დეკემბერს თუ არ ვცდები, შემოიტანა ხელახალი პროექტი. შემდგომ ჩვენი აჟიოტაჟის შემდეგ იმისა, რომ კომისიებში მომხდარიყო განხილვა, ჩვენ მქონდა ჩვენი ინიციატივები, აი ამ ყველაფრის მერე თვითონმა ქართულმა ოცნებამ და ქალაქის მერმა, მაშინ როდესაც წინასწომაზე რეორგანიზაცია ხდებოდა, მაშინ მე მითხრეს, რომ აი სადღეძელოების ლაპარაკს, აი ჩვენ ეხლაო ეს არ მოგწონს ეს ჩვენი ბიუჯეტის პროექტიო, წავალთო, ახალს დავწერთო, გავალთ მერეო, ხალხსაც მოუყვებითო, არასამთავრობოებს კარდაკარვივლითო, ხალხის ინტერესებს გავიზიარებთო და აი ნახეთ რა მაგარა პროცედურა გვექნება. არასამთავრობო სექტორს გუშინაც ვიცემე. ამის შემდეგ გავიდა ისე ერთი თვე, თვეზე მეტი, რომ ყველა საკრებულოში მათ შორის უმრავლესობა და ჩვენ ველოდებოდით ახალ ბიუჯეტის პროექტს, ანუ შეცვლის, რომელიც შემოვიდოდა ქუთაისის მერიიდან. ან გამოქვეყნდებოდა. ეხ მივიღეთ რა, ორშაბათს ნაჩქარევად გვითხრეს, რომ აი კომისიები დაინიშნა, მაგალითად ღამე დაინიშნა კომისია და მეორე დღეს ჩატარდა. გუშინ დღეს დილით 10 საათ 11 წუთები იყო, როცა დამირეკეს კომისია, 3 საათზე არის გაერთიანებული კომისიის სხდომა, მობრძანდითო დღის წესრიგი მოვიდა, გუშინ 7 საათზე თუ არ ვცდები ელექტრონული ფორმით და მაგალითად ბატონი ბესო ბრეგაძე, რომელიც ჩვენი ფრაქციის წევრისა, იმის გამო რომ დედაქალაქში იყო, ფიზიკურად არ იყო, ქუთაისში და დაგეგმილი შეხვედრები ჰქონდა, ამის გამო, ამ დაჩქარებული წესის გამო და ბიუჯეტის ერთ-ერთი გამორჩეული ექსპერტია ვერ მიიღო მონაწილეობა. აი ამის გამო. ამის შემდეგ გუშინ წინ გამოაცხადეს, რომ აი მოსახლეობასთან ვიწყებთ შეხვედრასო, გუშინ 2 კომისიის სტომა ჩატარდა, დღეს უკვე 2-3 კომისიის სტომა ჩატარდა, ისე რომ ეს შენიშვნები მიიღეს და რას ვიკითხები და მოსახლეობას და არასამთავრობოებს, თუ რამე ინიციატივა ექნათ, კარგი და გათვალისწინება გვინდა, უკვე კომისიები ჩატარებულია და ერთხმად იქნა და რაც თავარია. ყველაზე საინტერესო რაც იყო, ვიცემერი მოვიდა და მოყოლით გვიყვებოდა ამ ბიუჯეტს. მე ჩვენი პროტესტი აი ეს ფურცლები და არ უნდა განეხილა, ხა იტყვე რომ უნდა ეს ფურცლები არც
დეპუტატს მანამდე წინადღით არც 5 წუთით ადრეც კი არ ქონია ჩვენ ამის საშუალება რომ წაგვეკითხა ეს ბიუჯეტი რა არის ბიუჯეტი ხო არ არის მარტო ციფრების დაწერილი ორგვერდიანი დოკუმენტი ეს არის ქალაქის გამსაზღვრელი დოკუმენტი სადაც წერია აი ამ მონაცემებით როგორ წავა ქალაქი ამ წლის განმავლობაში როგორ განვითარდება ეკონომიკა ქუთაისლებს რა ბედიელობა ელის და რა იქნება ხელისუფლების გზავნილები მოსახლეობისათვის და ამას გვიყვებიან და ჩვენ მოსახლეობის ინტერესი გაგვაცხადებს ირონიულადაც რა ხო ოპოზიციაში ეგეთი გენიოსებიც არა ვართ მიუხედავად იმისა რომ დიდ წარმოდგენს არიან ჩვენზე რომ წვიანები ვართ და გამოცდილები რომ არა ვართ რომ ესე თან მოვისმინოთ თან შევადაროთ წინა წლის ბიუჯეტს მიუმატოთ წინა პროექტს და ასე შემდეგ ეს მოყოლით მოვისმინოთ. არ ხდება ეს განხილვა არ არის. ეს არის დავამთავრებ შეიძლება იურიდიული ფორმალობების დაცვა იმისათვის რომ ბიუჯეტი ნორმატიულად თითქოს გამართული იყოს. ამის შემდეგ შემოგვიტანეს ეს ფურცლები და ვთქვით რომ ჯერ 1 საათი ვითხოვე, მე ნახევარი საათი მაინც მოგვეცით რომ ეს ორი დოკუმენტი წავიკითხო ციფრებით ყველამ ჩვენ მათ შორის მაგალითად უბრალესობის წევრები კითხულობდნენ რომელ ბიუჯეტს ვამტკიცებთო ახალი შემოიტანეთ თუ 10 დეკემბრის ბიუჯეტსო. თვითონაც არ ქონდათ ეს მონაცემები უმრავლესობის წევრებს და ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება პროცესისადმი, ეს არის ნაჩქარევი პროცესი, ეს არის იმისათვის, რომ თითქოს მიიღონ ეს გადაწყვეტილებები და რაც თავი ეს ბიუჯეტი არასახავს არც ქუთაისელთან მდგომარეობის უკეთეს მდგომარეობას, არც ასახავს ქუთაისის განვითარებაზე არ არის ორიენტირებული. ჩვენს მესამე ბლოკში იქნება უმრავლესობის წარმომადგენელი საკრებულოს დეპუტატი გიორგი ჭეშმა, რომელიც აუცილებლად იტყვის, რომ აუცილებლად ალბათ არ ვიცი ყოველ შემთხვევაში, მე ვფიქრობ, რომ იქნება შენიშვნები დასვავს კითხვას თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. როგორი იყო ეს? მე მოგიყვებით რა იყო ჩვენი ხელისუფლების დროს. შეგედავებათ თქვენ ახლა ამაზე ხელისუფლება, იმიტომ რომ იყო დარღვევები მაშინაც, რაზეც იყო. მაშინ ბატონი გიორგი რაღაც პერიოდი მუშაობდა ხელისუფლებაში. უბრალოდ მეგეუბნებით ხელისუფლების მოსაზრებას. კარგად ემახსოვრება რა პროცესი მიდიოდა და მე გეტყვით რა პროცესი მე რამე ნაწილობრივ თქვა. მერის შექონდა ბიუჯეტი, პროექტი საკრებულოში, ამის შემდეგ ერთი თვე მაინც გრძელდებოდა, დადიოდნენ. მაშინაც ჰქონდა ოპოზიციას მოსაზრებები, რომ არ იყო ეს მოსახლეობა დადიოდა და ჩვენ ჰქონდა პროექტი ნაციონალური მოძრაობა, სპეციალური ბიუჯეტი ხალხთან ერთად ჩვენ ხდებოდა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რა თქმა უნდა, ყველა ინიციატივის გაზიარება არ ხდებოდა და არსებობდა. არ ხდებოდა, მაგრამ საჯაროობის პრობლემა ნამდვილად არ იყო. ეს ბიუჯეტის პროექტი გამოქვეყნებული იყო და ყველას ჰქონდა მთელი თვის განმავლობაში თავის წინადადებები წარმოედგინა. მე მაინტერესებს თვითმმართველობის კოდექსის შესაბამისად, სადაც ნათლად არის თვითონ ქართული ოცნების მიერ მიღებული თვითმმართველობის კოდექსის შესაბამისად, წერია რომ 5 დღეში უნდა გამოქვეყნებულიყო ბიუჯეტის პროექტი. სად გამოაქვეყნეს ეს ბიუჯეტის პროექტი? დღემდე მაინტერესებს და თავისივე მიღებული კანონი დაარღვიეს. ამით ის პროცედურები თვითონვე დაარღვიეს. კარგით, თქვენ ორივე ახლა საუბრობთ უფრო პროცედურულ დარღვევებზე, მესმის რომ საჯაროობის პრობლემა იყო, ამას უპასუხებს უმრავლესობის დეპუტატი, კიდევ ერთხელ ვიტყვი. აი, მაინც პრიორიტეტები ბატონო მერაბ, რაც განისაზღვრა და ალბათ უფრო დეტალურად თქმა უნდა თქვენ გაქვთ ინფორმაცია ჩაშლილად. აი, ინფრასტრუქტურა, ტურისტული ინფრასტრუქტურა, თქვენ ორივეს გულისხმობ. არ ვლაპარაკობ ბატონერაბზე, სოციალური პროგრამები, აი თქვენ თუ ეთანხმებით თქვა პრიორიტეტები რამდენად სწორად განისაზღვრა. ამბობენ რომ იქნება სიახლეები იგივე მრავალშვილიანი დედების ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალბატონების ორი პროექტი რომელიც დაემატა, რომელიც ძალიან მისასალმებელია რომ თვლით რომ კომისიური განხილვის დროს ეს ძალიან საინტერესო ინიციატივები იყო. ეს დოკუმენტი მე წარმოდგენილი მაქვს და როცა დეტალურად გავშლით ალბათ მაშინ ნახავთ. დიახ, იქ რამოდენიმე საკითხი არის, ერთი არის მრავალშვილიან დედებთან დაკავშირებით, რომ ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაა და ზოგადად ჩვენც ოპოზიცია ცხადია მივესალმებთ ყველა ისეთ პროექტს, რომელიც დავა მიმართულებით, რომ დაცული იქნება ობიექტურობა და ამ სოციალურად შეჭურებული ადამიანებისადმი გარკვეული დადებითი ჟესტი იქნება იმისათვის, რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ. მე არ მინდა ეხლა ზოგადად პოპულიზმში გამომივიდეს, მაგრამ ზოგადად ვიტყვი ძალიან რთული სიტუაციაა. ზოგადად ქვეყანაში შექმნილი და ქუთაისში. ძალიან მძიმე მდგომარეობა, სოციალური კუთხით, ძალიან ბევრი ადამიანი გაჭირვებული არის. ამას ემატება ის ქულათა აღრიცხვიანობა და ის არასამართლიანი დამოკიდებულება, რომის წნეხის ქვეშაც ბევრი ქუთაისელი მოქალაქე ხდება და სამწუხაროა, რომ ძალიან არასამართლიანი დამოკიდებულება ადამიანებთან მიმართებაში. ჩვენ შეგვიძლია განახოთ უამრავი ოჯახი, რომელიც ცხოვრობენ ჩვენ სამეზობლოში, ცხოვრობენ ჩვენი ამორჩევლების სახით თუ ჩვენი ოპონენტების სახით, რომლებიც მიატოვა ხელისუფლება და მიტოვებას გულისხმობ იმაში, რომ მათ სოციალური შემოსავლის წყარო გაუქრო და ახსნადობა ამ მოქალაქეების მიმართ არ აქვს. ამიტომ თუ ისეთ სოციალურ პროგრამებით დაემატება და აქ რამოდენიმე მუხში არის ზრდა, რომ მოხდეს ამ ადამიანების შეხიდება, რა თქმა უნდა, ჩვენ მხარს დაუჭერთ. და ის რომ სოციალური პროგრამების როგორცაც პრიორიტეტი არის,
აი ეს მინდა კითხოთ ბატონო, მე რა ამეთ წინა გადაცემებში თავად ქალაქის მერმა განაცხადა, რომ გაცილებით მეტი თანხები წელს დაიხარჯება სოციალური მიმართულებით და პრიორიტეტი ერთ-ერთი იქნება შესაძლოა ინფრასტრუქტურაზე მეტად. რატო? ნახე, ისეთ კმამიდა. ჩვენი ხელისუფლების არსებობის პერიოდში, ჯოთაც ვიყავით და პასუხისმგებლობას ვიყავით, სოციალური პროგრამები არსებობდა და ეს სოციალური ძირითადი პროგრამებია, რომელიც ამ შემთხვევაში ბიუჯეტში არის წარმოდგენილი, თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე პროექტს, რომელიც დაიმატა, ჩვენთვის თავარი იყო ინფრასტრუქტურული პროექტი და თავარი იყო გრძელვადიანი გათვლა. ამ შემთხვევაში ჩვენ ნახეთ რა და პირადად ჩვენი ევროპული საქართველოს პროტესტის ნიშანი არის ის, რომ სოციალურ ადამიანებს სჭირდება დახმარება, მაგრამ უნდა ვაღიაროთ ის, რომ ასეთ ძიმ მდგომარეობაში ხელისუფლების არასწორმა პოლიტიკამ ჩააყენა ეს ადამიანები და ამ პროგრამებით ჩვენ ვეხიდებით და გასაგებია ეს მესმის, მაგრამ რო არა ხელისუფლების არასწორი პოლიტიკა ეკონომიკური მდგომარეობისა ქვეყანაში, ჩვენ ასეთ პროგრამების შემცირებისკენ უნდა წავიდეთ. მაგრამ იზრდება ეს პროგრამები და ძალიან სამწუხარო არის, თუმცა სასიკეთოა იმ ადამიანების ამას საჭიროებით. ჩვენს თავი არის ინფრასტრუქტურული პროექტები. და ჩვენ ნახეთ ტურისტული ინფრასტრუქტურას ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ ტურისტული ინფრასტრუქტურის კუთხით გვინდა რომ უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები წავიდეს. ჩვენაც ნახეთ ლევანდელი ამ განხილვებიდან სამი რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება იგებება ქუთაისში და ერთ-ერთი შეეხება ასაფეხურიან კიბეს, ერთი არის თეთრი ხიდის პროექტი, მნიშვნელოვანი პროექტი, ეს შეეხება გაპონობის ქუჩას და ჩვენ რამოდენიმე პროექტთან დაკავშირებით შეიძლება ვისაუბროთ რა არის დადებითი და შეიძლება დავეთანხმოთ, მაგრამ ის რომ რამოდენიმე პრიორიტეტი და ამ შემთხვევაში ასაფეხურიანი კიბეს არ ჭირდება ყურადღების გადატანა და ჩემთვის გაუგებარია რატო დადგა დღის წესრიგში ასაფეხურიანი კიბის გაკეთება, მაშინ როდესაც ძიმე მდგომარეობა არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით სხვადასხვა რაიონებში, ცენტრალურ ნაწილში. მე ვთვლი რომ ეს თანხები ამ მიმართულებით არ უნდა მიდიოდეს. ჩემი პირველი მოთხოვნა, ჩვენი ევროპული საქართველოს თავარი მოთხოვნა იყო, რამოდენიმე მოთხოვნასთან ერთად არის პროგრამა კორპუსის, რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა და რაც შეიძლება მეტი დაფინანსება პროგრამა კორპუსს და რა. ამ კუთხითაც არის სიახლეები ყოველ შემთხვევაში როგორც აცხადებს ხელისუფლება, იგივე სარდაფების იქ მუხლები არის. ხო, იქ მუხლები არის, რომელიც იყო იქ პროექტი რომელიც გაჟღერდა და ეს შეეხება წყალკანალთან ერთად პროექტის განხორციელებას, მაგალითად გეტყვით რომ ავტოქარხანაში ეს პროექტი ჩვენ უკვე განხორციელებული გვაქვს ჩვენი ხელისუფლების არსებობის პერიოდში, როდესაც 24 საათიან წყლის მომარაგებაზე გადავედით, ჩვენ მაშინდელ წყალმომარაგების კომპანიასთან ერთად მთლიანად შევცვალეთ ის ქსელი, რომელთაც მოსახლეობა მიიღო 24 საათიანი წყალი. ეხლა ეს ადამიანები, ეს ჯგუფი აპირებს იგივე პროექტის გაგრძელებას, მესმის კარგი და მისახებია, მაგრამ ეს არ მოაგვარეს ბინებში, ეგრეთ წოდებულ სადარბაზოებში არსებულ პადლებში, ეგრეთ წოდებულ პადლებში არსებულ მძიმე მდგომარეობას. და ეს არის რა? წყლები, რომლებიც დგას ამ დასახლებულ პუნქტებში. მე ვცხოვრობ ავტოქარხანაში, ხარებაოს დასახლებაში, დაახლოებით 26 ბინა არის. 26-ვე ბინაში სავსე არის წყლით. იგივე მდგომარეობა ავანგარდის დასახლებაში, იგივე დაღლება ეგრეთ წოდებული პასილოგის დასახლებაში. და ხდება რა? ეს პროცესი სიხონდა. აქ გვაქვს ჩვენ თანადაფინანსების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს თანადაფინანსებულ არსებული პრობლემების მოგვარებას და შიგნით ღვარსადენის და კანალიზაციის ქსელის მოწესრიგებას. ჩვენ ვითხოვდით, რომ თანხები აღნიშნულ კატეგორიაში უნდა დაემატოს იმისთვის, რომ ის უდყიდესი მდგომარეობა რაც შეიქმნა სადარბაზოებში. ბინებს აქვთ გრადობის ფორმება, წლებია ბინებში, წლების დგას. ამიტომ პროგრამა, რომელიც არსებობდა, ითვალისწინებდა შიდა ქსელის მოწესრიგებას. ჩვენი მოთხოვნა და იქნება ყოველთვის, რომ არა მარტო შიდა ქსელის მოწესრიგდეს, თუ ხელისუფლება თქვით წყლის საწყვეტებს, მაშინ უნდა მოწესრიგდეს, ამოღებაც უნდა მოხდეს იმ წყლის, ამიტომ ძალიან ძიმე მდგომარეობა მინდა მეცნობა და პროგრამა კორპუსი არის მთავარი თემა, რომელსაც ჩვენ ევროპული საქართველოს ყოველთვის დაუჭერთ ხარს. კი ბატონო გიგა, თქვენც როგორც პრიორიტეტები რამდენად სწორად შეირჩა? მე მინდა ვთქვა, რომ ნონსენსია ის, რომ საკრებულოს ოფიციალურად გარდა ნაციონალური მოძრაობისა, ჩვენ ოფიციალურად მხოლოდ ჩვენ წარვადგინეთ ინიციატივები, საკრებულოს უმრავლესობის არც ერთ წევს ოფიციალურად შენიშვნა არ დაუყენებია, არ არსებობს დოკუმენტი, არ არსებობს განხილვებში და შეიძლება წერილობით არ ყოფილა, ახლა ევროპული საქართველოს რადგან საუბრობთ, ხო, მაგრამ ჩვენ განხილვების დროს ყველა კომისიას ვესწრებ და ჩვენი ინიციატივები სიტყვერად უკვე დაფიქსირებული არის, მინდა ეს ინფორმაციისთვის დაგიმატებთ ამ დროს აუცილებლად. ხო, მე რაც შეეხება თვითონ უმრავლესობას, არც ერთი შენიშვნა კომისიას
პენსიაზე არ არსებობს რომ ეს პროგრამა შევცვალოთ ამის. მერის მერის მოადგილე მოვიდა თავისივე პროექტში შეიტანა ეს ცვლილებები და საკრებულომ ეს დაამტკიცა. ჩვენ გვიმტკიცებდნენ მთელი ერთი თვის განმავლობაში საკრებულოს წევრები რომ ქალაქის ბიუჯეტს ფული არ ქონდა და თურმე არ ყოფილა აქტუალური პრობლემა იმისა რომ გაზდილი გაზის გადასახადის გამო, გაზდილი დენის გადასახადის გამო ადამიანებს სიცივის პრობლემის წინაშეა და უამრავი ადამიანი ვერ იხდის ამ გადასახადს და ჩაჭრილია და ჩვენ შევთავაზეთ რომ 2 მილიონი ლარი იყო საჭირო იმისათვის რომ ეს პრობლემა მოგვეგვარებია და 200 ლარიანი კომუნალური ვაუჩერი მიგვეცა საშუალო და დაბალშემოსავლიანი ოჯახებისათვის, მათ შორის პენსიონერებისთვის, სოციალურად დაუცველებისთვის და ასე შემდეგ. თურმე ეს არ არის აქტუალური თემა. თურმე არ ყოფილა აქტუალური თემა იმის გამო რომ 2 წელი კიდევ ვერ გაუზდიან პენსიონერებს ამ გაზდელი ფასების პირობებში. პენსიაზე 50 ლარიანი ვაუჩერი მიგვეცა მედიკამენტების შესაძლებლად, რასაც 1.5 მილიონი ლარი ჭირდება. მე გეტყვით რატომ ამბობ ამ თანხებს და რატო თვლი. თურმე არ ყოფილა პრობლემა, როცა სიკვდილიანულმა პირველად გადააჭარბა შობადობას გადააჭარბა 400 ლარი მიგვეცა ახალშობილისათვის, ოჯახისათვის, რომ პირველადი საჭიროების რაღაც ელემენტარული საშუალებები მიეცა. 1 მილიონი ლარი იყო ამისთვის საჭირო მთელი წლის განმავლობაში. უამრავი პროექტი კიდე რამოდენიმე სტუდენტებისათვის დასაქმების კუთხით 100,000 ლარზე თქვეს ვარი იმისათვის რომ არაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა ჩაგვესვა. კი ბატონო, თუ არც ერთი არ გაითვალისწინეს თქვენი ინიციატივები არის ცნობილი. საიდან მოვიტანოთ ეს ფულიო? მე სხვა რამეს ვამბობ. საიდან მოვიტანოთ ეს ფულიო? ამბობდნენ და ფული არ აგვაქვს. ზუსტად ერთ დღეში 48 მილიონი შემოიტანეს 10 დეკემბერს. დღეს პირველ ერთ დღეში 1 საათში მოვიდა ქალაქის ვიცემერი და ამ კომისიაზე ისე რომ წინასწარ არ ყოფილა წარმოდგენილი 6 მილიონით გაიზარდა ეს ბიუჯეტი. და აღმოჩნდა რომ თურმე ეს თანხა ბიუჯეტში შესაძლოა ჩვენ ვამბობდით თუ გახსოვთ წინა გადაცემაში თქვი 3 მილიონი საიდან უნდა მოსულიყო ეს თანხები თურმე ეს თანხები ყოფილა ბიუჯეტში და აღმოჩნდა რომ ქუთაისლებისათვის დღეს პრიორიტეტი კი არ ყოფილა აი ამ პრობლემების ჩვენ ვთვლით რომ სასიცოცხლო მნიშვნელობის პრობლემა შიმშილის პრობლემა უდგას ადამიანებს სიცივის პრობლემა უდგას უარავ ადამიანს და საახალწლოდ სუფრა არ ქონდა გაშლილი ძალიან ბევრ ოჯახს ჩვენ ვამბობთ რომ მივეხმაროთ ამ ადამიანებს რომ გადავარჩინოთ ამ ზამთარს როგორმე აი ამ რთულ მდგომარეობაში ჩაგდებული მოსახლეობა რაც ქართულმა ოცნებამ ჩააგდო და ჩვენ გვეუბნებიან რომ თურმე პრიორიტეტი არის 3 მილიონი ლახევარს რომ მიარტყამს ქუთაისის მერიის ხელფასების ფონდი და როცა გაიზრდება ეს ხელფასები იზრდება ამ ბიუჯეტით თურმე კომფორტზე დახარჯული თანხების გაზდა ყოფილა და დღეს დანამატი და პრიორიტეტი ხელფასი რომ გაერთიანდება და ამას ხელფასი დაერქმება და დანამატების პრობლემა ხელისუფლება რა თქმა უნდა იტყვის რომ ეს არ არის არაფერი მე გეტყვით ხელფას და დანამატს ერთად იღებდნენ ჩვენ ვამბობთ რომ დანამატს რატო იღებთ მაშინ რომ ეს დანამატი უნდა იყოს როცა ზეგანაკვეთურს ასრულებ რაღაც განსაკუთრებულ სამუშაოს მოიფიქრეს გენიალური სქემა გააერთიანეს ეს ამბავი დაარქვეს ამას ხელფასს და თქვენს რომ დანამატების პრობლემა ამით მოგვარებულა ქვეყანაში აქედან გამომდინარე კიდევ ერთ საკრებულოს არც ერთი ინიციატივა ჩვენი არ გაუზიარებია და უფრო მეტიც არც ერთი უმრავლესობის წევრს აოფიციალურად არ დაუყენებია ყოველ შემთხვევაში არის კულუარებში რა უნდა დაიხარჯოს ბატონო არც ერთი შენიშვნა ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით მესმის მე თქვენ სოციალურ პრობლემებზე საუბრობთ ძალიან მძიმეა ფონი ნამდვილად და ჯანდაცვა ძალიან რთული სიტუაცია მე გეტყვით უფრო მეტ 7 მილიონამდე იყო ჯანდაცვა და სოციალური მუხლი წინა წელს იმიტომ რომ არჩევნები იყო წინა წელს არჩევნები იყო და დღეს 4 მილიონ 300-მდეა ჩამოსული ანუ 2 მილიონ ახევრითა დაახლოებით შემცირებული თუ არ ვწდები ეს მუხლი იმიტომ რომ არჩევნები აღარ არის და მოსახლეობა აღარ ჭირდება ინფრასტრუქტურის კუთხით როგორ თქვა არ არის ეს გონივრული ხარჯი რასაც სამწუხაროდ ხელისუფლება ამბობს იგივე ტურისტული ინფრასტრუქტურა რადგან საუბრობთ ჩვენ საუბრობთ წინა ტურისტული ინფრასტრუქტურა ეხა გაზრდილია და ძალიან კარგია რომ შეისმინეს რაღაც იმიტომ რომ 50000 ლარი ეწერა წინა პროექტში 10 დეკემბერს ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას და 500000 ლარი ეხლა წერია სამწუხაროდ და თვლით რომ არ ჭირდება ტურისტული საინფორმაციო ცენტრის მომსახურებას. ეს იყო ნონსენსი. და ეხლა რა თქმა უნდა განვითარდეს, სწორად უნდა განვითარდეს. ტური მას მერე რაც რეაბილიტაცია მოხდა ქალაქის ცენტრის მოედნის და გრძელდებოდა მის მერე რეაბილიტაციის პროექტი გაჩერებულია და ახალი ტურისტული ობიექტი გარდა დაპირებებისა წინასაკრებულოს თავმჯდომარე ყვირდებოდა გახსოვთ თქვენ ბაგრატი გელათი მოწამეთას რაღაც გაურკვეველ საბაგიროს რომელიც არ დაწყება ვიცი და არც არ დასრულება წინასაკრებულოს თავმჯდომარე აღარ არის ახლა ხო რა ქართული ოცნება აიყო მაშინას და დღეს და ეს ხელისუფლება ვერ გაექცევა წინა ხელისუფლების დანატ და უფრო მეტიც ინფრასტრუქტურას მე იმედი მაქვს ნონსენსთან ქონდა საქმე როცა ქალაქის მერმა დაიწყო ერთი ქუჩის დაგება და ისე დაამთავრა მე რომ ქუჩა ვერ დაამთავრა ასათიანის ქუჩას გულისხმობ ეგეთი რამე მსოფლიო ისტორიაში არ არსებობს ქალაქის მერმა საარჩევნო ციკლი ისე ჩაატარა რომ პირველ წელს დაწყებული ქუჩა მისი მერობის ბოლოს ვერ დაამთავრა კარგით რეორგანიზაცია ბატონო ხარისხიანად გაკეთება რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურაში პროექტები ეხლა ნამდვილად შეგიძლია დაითვალოთ დრო უკვე კი ბატონო კი ბატონო მე რა რეორგანიზაცია მერიაში საკრებულოში კი თვითმმართველობაში
პოლიტიკურ ნიშნებზეა უბრალოდ არაპოლიტიკურ პირად ინტერესების გათვლით არის მოსაზრებები ოპოზიციის მხრიდან არაერთხელ გაჟღერებულა, რომ მოქმედმა მერმა წინამორბედის კადრი ჩაანაცვლა მისი კადრით. რეალურად არის პირად ინტერესები ჭიღვარესი თუ პროფესიული კადრი საქმდება ამ წუთში? რეორგანიზაციასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ რეორგანიზაციები ზოგადად გრძელდება. მაგალითად გეტყვი იმას, რომ ერთი ტიპის ორგანიზაცია, რაც გახორციელდა და მერიაში ორგანიზაციის საკითხს და მერია რაც წარმოადგინა სამსახურების ჩამონათვალი. თუმცა დასრულებული ეს იყო ეს ერთი ეტაპი იყო, როგორც მე მაგანაცხადა, მეორე ეტაპი არის რეორგანიზაციები ამ შემთხვევაში, რომელიც მიმდინარეობს IP-ების დონეზე. და ხვალ საკრებულოზე გამოდის რამოდენიმე საკითხი, რაც ითვალისწინებს რამოდენიმე IP-ის გაუქმებას. ხო, მაგასაც ვისაუბრეთ, რომ უქმდება ამ შემთხვევაში ბოტანიკური ბაღის IP, უქმდება პიონერთა პარკი ეგწოდებული IP, ასევე უქმდება უქროს ჩარდახი და ხდება მათი გადაადგილებები, შერწყმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგალითად ჩვენ რასაც უყურებთ ეს არ იყო საჭირო თქვენ როგორც ვთქვით, თუ იყოს ეხა როგორი თემა არის, იცით, ჩვენ თავის დროზე მივიღეთ გადაწყვეტილება მათი შექმნის შესახებ, იმიტომ რომ უშუალო პროცესში თვლით, რომ მისთვის რომ უფრო მეტად შედაგობრივი ყოფილიყო, ხო, შედაგობრივი ყოფილიყო, ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, მაგრამ ეს IP-ები წავიდა სად? IP-ები ეხლა წავიდა რამ კულტურულ IP-ში, წავიდა სპორტულ IP-ში და ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი მოსწრები ამ IP-ების სახით. და ძალიან რამოდენიმე რისკის მატარებელი არის ერთი ის რომ ზოგადად ჩვენ IP-ების მართვა როგორც ასეთი უფრო მეტად დახურული თემა არის და უფრო მეტად ნაკლები ინფორმაციები მოდიოდა ამ დღეს IP-ებთან დაკავშირებით, ამიტომ ჩვენ ყველა კომისიის ხდომაზე უკვე გავააქტიურებთ ამ მასშტაბით, რომ უფრო მეტი ინფორმაცია წამოვიდეს. ანუ ის თქმა უნდა ეძლევა თანხა IP-ებთან დაკავშირებით ვიცით, ჩვენ ვაზრებთ მას გარკვეულ თანხას, მაგრამ ბიუჯეტში ასახვა კონკრეტული ციფრებს და რიცხვებს არ ხდება ეს ერთი. ასევე დანიშნულთან დაკავშირებით უფრო მეტი დახურული არის თემა ესეთი. რამდენად წარმატებულად მუშაობენ ამის კონტროლით? ამის კონტროლი ეხა კომისია უნდა გავაკეთოს და ოპოზიცია ჩვენ ამას გავაკეთებთ, იმიტომ რომ IP-ები არის ისეთი თემა, სადაც მეტად ხდება ადამიანების დასაქმება, იმ ადამიანების დასაქმება, რომლებიც პარტიული ნიშნით შეიძლება იყვნენ განსაზღვრულები, რომლებიც შეიძლება იყვნენ ასევე რაღაც პირადი ურთიერთობებიდან გამომდინარე და ამიტომ მივიღეთ ჩვენი ორიები, რომელიც ძალიან დიდი მონსტრია, რომელსაც ამ პროცესების მართვაში თვლი, რომ მათ გაუჭირდებათ ამ პროცესების მართვა. ეს ერთი და ასევე იქ არის კიდე ერთხელ ვამბობ საშუალება იმისა, რომ ადამიანებმა, რომლებიც შეიძლება მერიაში ვეღარ მიიღეს სამსახურები ან დასაქმება საჭიროებენ, ისინი ავტომატურად ყოველგვარი კონკურსის გარეშე, ყოველგვარი ისეთი პროცედურების გავლის შესაძლებლობა შეიძლება ისინი დანიშნული იყვნენ. ასევე ის კონკურსები, რომლებიც ჩატარდა ამ შემთხვევაში ქუთაისის სინამდვილეში, იყო ადამიანთა კატეგორია, რომელსაც ჩვენ ხშირად საუბრობთ და რამოდენიმე შეხვედრა გქონდა და თქვით, რომ წინასწარ უკვე განსაზღვრული იყო ეს ადამიანები, ვინ შეიძლება ყოფილიყო და ვინ უნდა დანიშნულიყო. ამიტომ თვითონ კონკურსმაც დაკარგა რაღაც ისეთი კონკრეტული ფუნქცია და ნიშა იმისა, რომ აქ მართლაც არჩეული იქნება ადამიანები, ვისაც ამის კვალიფიკაცია და ამის გამოცდილება აქვს. თუმცა რამდენად იყო კვალიფიციური კადრი, ბატონო მე რა მისული, აი ვთქვათ ესეც დავსვათ კითხვა. მე კონკრეტული ინფორმაცია გამარავ, ჩვენ უკვე კონკრეტული ადამიანები, როდესაც იწყებოდა ესა თუ ის ღონისძიება, უკვე ვიცოდით სავარაუდოდ, ვინ შეიძლება დანიშნულიყო იმ კონკრეტულ თანამდებობაზე. ამიტომ ეს თემების როგორც ასეთი შეიძლება ითქვას, რომ მიდის ისე, როგორაც მათ აწყობთ და როგორც ფლანობა სჭირდება, მთავარი ღირებულება, რასაც ქვია, თემის აჯაროობა, რასაც ქვია, კონკურენცია, ეს პრინციპები იყვება. ამიტომ რაც შეეხება ხვალ IP-ების შექმნას, რამოდენიმე IP უქმდება, ასევე იქნება ახალი IP, რომელსაც მე ძალიან ეჭვის თვალით უყურებ ზოგადად ამ IP-ის მართვას, იმიტომ რომ ახალი IP-ის შექმნა, სადაც გარე განათება ქვია, თვლი რომ აქ დამატებით თანხებს გამოიწვევს, დღეს ითქვა იმის შესახებ, რომ გარკვეული შეიძლება გარკვეული თანხების და ფინანსების ნაკლებობა გამოიწვევს, მაგრამ ჩვენ უნდა გვავიწყდება ის, რომ აქ ახალი ტექნიკაა შესაძლებელი, ასევე უნდა გვავიწყდება ის, რომ შესაძლებელი არის ის აუცილებელი მატერიალური მასალები იმისათვის, რომ Excel-ი გაებას და პლუს ამას ვიტყოდი, რომ აქ გარკვეული საშუალება ექნება ხელისუფლებას, რომ ის ადამიანები, რომლებიც მუშევრები დარჩებიან და მალთ მიმართ ვალდებულება არის, ამ ადამიანების დამატებით დაუნიშნები მოხდება აი სწორედ ამ IP-ში. კი ბატონო, IP-ები ყველა ხელისუფლებისთვის იყო ერთგვარად, ასე რომ ვთქვათ, აქილევს ის ქუსლი, თქვენ ხელისუფლებასაც არა, მე კითხვას გისვამთ, ასე ამბობდა მაშინდელი ოპოზიციაც, მე აზრს არ ვაფიქსირებ. მაშინ ჩვენ გადავხედოთ IP-ების შტატებს, უბრალოდ მაშინ ერთადერთი მიზანი, რატომაც მოხდა ორი ძირითადი IP იყო ეს კულტურულ გაერთიანებათა და სპორტული IP, მაშინ თავარი რაც შეიქმნა, იყო ერთადერთი მიზნით, რომ მოხდარიყო ფინანსური რესურსების მართვა. ერთ ხელში ბუღალტრების და
ამის იქით ქვევით რაღაც დასაქმების დიდი რგოლი არ არსებობს. აი თქვენ ამ სამწუხაროდ გადაიცა აიპები ნახეთ. ფინანსურად აი ბატონ მერაბს აქვს იმის შიში რომ შესაძლოა ამათი კონტროლის და მართვაც. მე გეტყვით რომ თავარი ჩემის აზრით ეს მექანიკური გაერთიანება არ არის. თავარი არის ჯობია ქალაქის მერიამ შიგნით ჩაიხედოს რა პრობლემა აქვს ამასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს შეხვედრები, რა თქმა უნდა, არაოსაჯარო შეხვედრები, იმიტომ რომ მესმის რომ ეს ადამიანები დასაქმებული არიან. ჩვენ გვაქვს საუბარი მუდმივი პრობლემებთან დაკავშირებით. მე ჯობია რომ შევხვდენ მაგალითად სახელოვნებო სკოლის მასწავლებლებს და ვკითხოთ რომ ისინი არ არიან გათანაბრებული მასწავლებლის ჩვენ ისევე როგორც ბაღაბაღების მასწავლებლები და ამაზე ვიზრუნოთ განათლების სამინისტროსთან. ის რომ მაგალითად არის დეფიციტური ინსტრუმენტები, რომლის შესყიდვა მოსწავლეებს უწევს თვითონ, იმიტომ რომ ამის ფული არ არის კულტურულ აიბში და მუსიკალურ სასწავლებლებს არ გააჩნიათ. არის ხელფასების პრობლემა, უამრავი პრობლემა. მაგალითად სპორტსკოლებში არის მწვრთნელების გადამზადების პრობლემა. ბანკში, როდესაც ახალგაზრდა ადამიანებს და ისევ გამოცდილ მწვრთნელებს, რომლებიც შედეგებს ღებულობთ, არ აქვს საშუალება რომ ახალ სიახლეებს გაეცნონ ამ მიმართულებით. მაგალითად მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, რომელიც ინგრეოდა და მე მახსოვს, მაშინ დროებით გადავიყვანეთ ეგრეთ ყოფილ მეათე სკოლაში. იმ პირობით რომ გადმოსულიყო და მე ხელისუფლება შეისვალა, ვიზრუნოთ თუ მათ ახალი შენობა მოუძებნოთ, მაშინ როდესაც პროკურატურის ყოფილი შენობა თავისუფალია და მაშინ გადმოეცა და არ ვიცი ეხლა არის თუ არა, არ მომიკითხავს. ბოლოს მერის ბალანსზე იყო, ის გადავწეთ და რაღაც მოვიფიქროთ ამასთან დაკავშირებით. მაშინ როდესაც ვიფიქროთ რეალურად სიღრმისეულ პრობლემებზე, რომ როგორმე მექანიკურად გაუქმება გადასახადის ჩვენ მხარი დაუჭირეთ, იყო კარგი, მაგრამ ეს გადასახადი ისედაც არ ამოდიოდა. მხოლოდ 85,000 იყო მთელი წლის განმავლობაში ამოსული, ხო? და ჩვენ სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობა წინა მერსაც ვეუბნებოდეს არასწორი გადაწყვეტილებაა და მივეცით წინამდე და დღეს ზარზემით გამოაცხადეს ის რაც თვითონვე გააფუჭეს. იმის გამოსწორება, თორე ჩვენ მაშინაც არ უჭერდით ხარს და ეხლა დაუჭირეთ ხარი და ამას დიდი ხანია ჩვენ ვამბობდით. მე ვამბობ რომ მექანიკური მაგალითად ოქროს ჩარდახის გაუქმება არაფერს არ მიცემს და შეერთება ტურიზმის საინფორმაციო მაშინ როდესაც ეს ადამიანი არის ერთგვარი კოლორიტი ქუთაისის და მე მახსოვს როდესაც შეიცვალა მაშინ ხელისუფლება მერაბი დამეთანხმება მაშინ თავისი ხელით შრომობდა და ბევრი ფული არ იყო სხვა პრობლემები იყო უდენობაზე იყო გადართული ხელისუფლება კრიმინალთა ბრძოლაში თავისი ხელით მოქონდა და აკეთებდა და ამ ადამიანის ესე დატოვება და ოქროს ჩარდახის ესე გაუქმება არც არაფერს მოგწევს არც მენეჯმენტის კუთხით და არც ჩვენ ძირითადად არ ვიცით ოქროს ჩარდახში რა მოხდება ეს არ ვიცით არ აუხსნია არავის ალბათ ხვალ შესაძლოა დებატების რეჟიმში შეიძლება ჩვენ ეს ინფორმაცია დამატებით მივიღოთ თუმცა დღეს წვავის ხდომა იქნება ხვალ ნუ სამას ხდომა იქნება და რატომ ეს პროცესი იყო ნაჩქარევი მაგას ვამბობდით რომ ჩვენ არ განგვიხილავს არ დაგვიწყია ვიღეთ ნაჩქარევი თვის ბოლომდე შეიძლებოდა იმიტომ რომ თვის ბოლო 4 შაბათს რეგლამენტით განსაზღვრული ამიტომ ყველა თემა განისაზღვრებოდა ჩვენ იქნებ სწორი გადაწყვეტილება მოდი დამარწმუნე რა და მითხარ რომ ესა სწორი არა გადაწყვეტილება იყო საჭირო ამის აი მე მაგალითად კითხვა მექნება ბატონ გიორგისთან არ მომეცად დღეს ამის საშუალება ყოველ მაგალითად რა განსხვავება იყო ბოლოთვის 4 შაბათს როცა გვიწევს რიგითი სკოლა იქ დაგვეკიცებია ეს ბიუჯეტი და ასე ნაჩქარევად ერთ დღეში არ დაგვეცებია ნაჩქარევად რა განსხვავება ამას და რა შედეგს მოგცემდა ძალიან საინტერესოა აგვიცნას საგებულომ შეჩემ ან უმრავლესობამ ისინი ერთ უმრავლესობის წარმომადგენელი კიდევ ერთხელ ვიტყვი მესამე ბლოკში დაუცებად დაუსვა მაკითხოს აი თქვენს კითხვას და გიპასუხებთ ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ გადაცემის პირველი ბლოკის ბოლოს ხარჯავს თუ არა ხელისუფლება სწორად თქვენს ფულს ქუთაისში გულისხმობთ მაყურებლის 73% თვლის რომ სწორად იხარჯება ანუ პრიორიტეტები სწორად აქვს გაწერილი და გათვლილი ხელისუფლებას 27%-ის მოსაზრება არის განსხვავებული პირველი ბლოკის სტუმრები მერაბ მეშველიანი გიგა შუშანია გახდათ ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკით ჩავხვდებით ჩვენ ისევ ეთერში დავბრუნდით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები ვანო კაპანაძე ახალი მემარჯვენეები ალდო გოგლიჩიძე შენების მოძრაობა ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და მონაწილეობთ გადაცემაში ინტერაქტივის შედეგებს რაც შეეხება გადაცემის მეორე ბლოკის დასაწყისში მაყურებლის 73% თვლის რომ ქუთაისში სწორად იხარჯება ბიუჯეტი, ანუ ხელისუფლება სწორად თვლის პრიორიტეტებს, მოსახლეობის ინტერესებს ითვალისწინებს, 27%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. ბატონო ალდა, თქვენ იყავით ქუთაისის მერობის კანდიდატი თვითმმართველობის არჩევნებში 2017 წელს გულისხმობ. რა თქმა უნდა, იცით მოსახლეობის პრობლემები. აი, ახლაც მოისმინეთ გადაცემის პირველი ბლოკი, სადაც საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები აკრიტიკებდნენ საკმაოდ მწვავედ ხელისუფლებას. გამოიკვეთა პრიორიტეტები რასაც აპირებს ხელისუფლება 2018 წელს პირველ რიგში მოაგვაროს ქუთაისში. რამდენად სწორად ხედავს, როგორ ფიქრობთ ქუთაისში ხელისუფლება პრობლემებს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, ამ შესაძლებლობისათვის მე ქუთაისელ მოსახლეობას ასე ვთქვათ გავესაუბრო, კონდეს კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, გილოცავთ
უკვე ჩავლილ დღესასწაულებს. მადლობა. რაც შეეხება პრიორიტეტებს და რამდენად სწორად მიდის პროცესები, საარჩევნო კამპანიის დროს რაც გქონდა ჩვენ შენიშვნები და რის შეცვლასაც ვთავაზობდით მოსახლეობას, ჯერჯერობით რასაც ჩვენ უყურებთ, ესე ვთქვათ, დაახლოებით თვისობრივად ცვლილებები სახელმწიფო გუნდმა ვერ შეთავაზა მოქალაქეებს. იყო მაგალითად დავაკონკრეტებ კონკრეტულად მაგალითად იყო ჩვენი გამოსვლების შემდეგ გამეორებავი ესეთი მიზნების, როგორც არის პროგრამულ ბიუჯეტზე გადასვლა, რეალურ პროგრამულ ბიუჯეტზე გადასვლა. ამის არავითარი მსგავსი, ასე ვთქვათ, ქმედება არ გახორციელებულა. შესაბამისად, ძალიან ძნელია ვისაუბროთ, რომ პრიორიტეტები სწორად არის განსაზღვრული, იმიტომ რომ პროფესიონალურ დონეზე ესე არ ხდება. დღეს ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ისტორიული ბიუჯეტი, ავიღეთ ჩარშანდელი, გადავასწორეთ რაღაც რიცხვები, ვიღაცას მოეწონა, ვიღაცას არ მოეწონა, ვიღაცას მოვარგეთ, ვიღაცა დავსაჯეთ და ასე შემდეგ. ეს მოდის უკვე წლებია 2004 წელს იყო პირველად ცელობა ქუთაისიდან ამ ქვეყანაში დაწყებული იყო პროგრამული ბიუჯეტი და ძალიან მალე იმ ხელისუფლებამ თქვა ვარი რამე თუ პროგრამული ბიუჯეტი მაქსიმალურად ზღუდავს კორუფციულ და არარაციონალურ ხარჯვას თანხებისას. ასე რომ ფუნდამენტალურად ძალიან ძნელია ხელისუფლებამ დღეს ისაუბროს რომ მან რაღაც შეცვალა და ლამაზი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი შეთავაზა. თუმცა საუბრობენ რომ რამდენიმე ახალი მიმართულება იქნება. ახალი მიმართულება სულ იქნება, როდესაც თანხა არსებობს და მით უმეტეს დავუშვათ 6 მილიონით გაიზარდა ბიუჯეტი, ბუნებრივია რაღაც იქნება ის თანხა დაუხარჯავი არ იქნება. ამდენ სწორად იქნება შერჩეული დიახ. რამდენად, ასე ვთქვათ, სწორად არის თავიდან, რამდენად რელევანტურია ეს ბიუჯეტი და ჩვენ მოსახლეობას გზადაგზა უნდა ვესაუბროთ აი ესეთი კონკრეტული ტერმინებით, არა ზოგადად რაღაც სიახლეებია. სიახლეები კომუნისტურ ეპოქაშიც იყო. და ფული იხარჯებოდა და აქტივობები იყო, მაგრამ არასდროს არ იყო პროგრამული ბიუჯეტი, არასდროს არ იყო შედეგზე ორიენტირებული და მოსახლეობის ინტერესები ყოველთვის გვერდზე იყო და ვიწრო ჯგუფების ინტერესები იყო წინ წამოწეული. ამ მხრივ თვისობრივად არაფერი არ შეცვლა. რეორგანიზაცია იწყება და წინ მას არაფერი არ უძღვის, არც ერთი დოკუმენტი არ უძღვის, რომ როგორ გაკეთდება ეს, რა იქნება პროგნოზი, IP იქმნება და კაციშვილმა არ იცის როგორ იქნება მისი ან სტრუქტურა, ან მოწყობა და ასე შემდეგ. რეორგანიზაციის ცოტა მოგვიანებით, ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის სწორად, თქვათ, წლევანდელი ბიუჯეტი 2018-ის უკვე გაწერილი, რომელიც აი ხვალ უკვე რიგარეშე სხდომაზე უნდა მიიღოს საკრებულომ და აი ამასაც არის საუბარი, რომ ძალიან ნაჩქარევად ხდება ეს პროცესები, ერთი კაცის ან ვიღაცა ერთი გარკვეული ჯგუფის დავალებით, როგორც ოპოზიცია ამბობს. თქვენ როგორ გეჩვენებათ ეს პროცესები? უბრალოდ სკოლის ვისარგებლებ შემთხვევით და მიულოცავ ახალწელს ამდენ ნათლიღებას ხუთაის და თქვენ სტუდიას და ყველას უნდა ქვენთაგანს ვეთანხმები ბატონო ლუდას უბრალოდ უფრო განვარცობ მიმართულებით რომ რეალურად ახალი თვისობრივად ახალი არც წინა ხელისუფლებას განუხორციელებია ამ მიმართულებით ბიუჯეტის მიმართულებით და მისი განხილვის მიმართულებით თუმცა ამბობთ რომ მოსახლეობასთან უფრო აქტიურად დარწმუნებული ვარ ეხლა რომ 63% კარგად გახსოვთ ეს პროცესები ეს 63% რომელიც ეხლა დადებითად ასახავს ბიუჯეტს, დარწმუნებული ვარ, რომ მათმა არ იციან დაწერია იმ ბიუჯეტში, იმიტომ რომ ამ ბიუჯეტის განხილვას უნდა სერიოზული დრო უნდა, სერიოზულად აღქმა უნდა. ჩვენთან ეს არ ხდება სამწუხაროდ, იმიტომ რომ თვით ვინც დაინტერესებულია ბიუჯეტის გაცნობაში, მათაც არ აქვთ იმის საშუალება, რომ დროულად მიიღონ ბიუჯეტის პროექტი, რეალურად არ ხდება საზოგადოებაზე ამის მიწოდება, არა მარტო ციფრობრივად, იდეურადაც კი არ ხდება. მე ახლა დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობას არიციან მოსახლეობამ რა პრიორიტეტები აქვს მომავალ ხელისუფლებას, ხომ? არის საუბარი რაღაც მეგაპროექტებზე, იგივე 6 მილიონი ნებისმიერ თანხა როგორ დაიხარჯოს და მე მაგალითად თანახმოვ ვარ იმისა, რომ რაღაც დამატებით კარგი გაკეთდეს, მაგალითად საუბარი იყოს ინფრასტრუქტურის ტურისტული მიმართულებით საუბარი იყო მაგალითად ბოტანიკურ ბაღსა და ხარებას ეკლესიას შორის საფეხმავლო ხიდზე რაღაც ეს ასეთი რაღაცები ქალაქს მოუხდება და კარგი იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანი რაც აწუხებს ქუთაისს, ხო? ეს არის უმუშევრობა. მე მაინტერესებს ამ ბიუჯეტში რა გათვლილი ბიზნესის განვითარებაში, როგორ უწყობენ ხელს ბიზნესს, სამუშაო ადგილების შექმნაში, რა არის გათვალისწინებული, რა ღონისძიებები უნდა განახორციელონ, იმიტომ რომ ქუთაისში ვინც მუშაობს დღეს ახალგაზრდები, არა მარტო ახალგაზრდები, მოდი ძველგაზრდებზე ვისაუბრებ, 40 წელს გადაცილებული აი შრომის უნარი ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და ანაზღაურება აქვთ 500-600 ლარი, ისინი ვერ აკმაყოფილებენ ოჯახის ხარჯებს და ფიქრობენ როგორ წავიდნენ საზღვარგარეთ. აი თუმცა მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა არის ერთგვარად ძალიან სერიოზული ერთ-ერთი კომპონენტი ბიზნესის დაინტერესების ინვესტორების ალბათ ამას კი პასუხობთ თქვენ. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი და თვალშისაცემი მათთვისაც კარგია, იმიტომ რომ გამოაჩინონ თუ რა გააკეთეს, ასე ვთქვათ, თუმცა პოლიტიკურადაც მომგებიანია, მაგრამ
ერთი არის ასე ვთქვათ ძეგლები და მეორეა ხალხი, ხო? თუ არ დარჩა ხალხი ამ ქალაქში. ასაფეხურიანი კიბესთან დაკავშირებით იყო ახლა საუბარი პირველ ბლოკში, რადგან თქვენ ესე ვთქვათ კონკრეტული პროექტი ახსენეთ. ამ კუთხით როგორ ფიქრობთ არის? მე პირადად აი მოდი ქუთაისლები ვარ, თქვა ასაფეხურიანი კიბის რეაბილიტაცია რას ნიშნავს? დავით აღმაშენებლის ძეგლს ანვითარებენ თუ საბანაო ასე ვთქვათ საცურაო აუზს ანვითარებენ თუ რას ანვითარებენ? მე არ მესმის უბრალოდ. აი მე არ მესმის და თუ გაგვაგებინებენ და ქალაქელებს, აი ქუთაისლებს, ბალახმნელებისთვის კარგი იქნება გალამაზდება, ხო? ბალახმნა კარგი ხედია, თორე სხვა მხრიდან იქ არ არსებობს ხედი და რა ინფრასტრუქტურა ვითარდება იქ? იყო იქ ლეჩხუმი, იყო რესტორანი, ის ვითარდება? ესეთი კიდე ერთი ადგილი შეიძლება ტურისტების მისაზიდად ერთგვარად აი მე რაც თქვი პირველი ის ბოტანიკური ბაგიდან საფეხმავლო ხილი ეს არის გრანდიოზული პროგრამა და ეს ერთით რო გაკეთდეს თქვათ ერთი წლის განმავლობაში და დაიწყოს ხო ესეც საკმარისია ძალიან კარგია ხო რა თქმა უნდა მე არ ვამბობ და ვერ ვიტყვით ქუთაისში რომ სოციალური მიმართულებით ახების დახარჯვა ეკონომია გავაკეთოთ იმიტომ რომ ხალხს უჭირს და ეს აუცილებელი არის აი როგორც ამბობს უმრავლესობა ამ მიმართულებით არის კიდე რამდენიმე სიახლე მრავალშვილიანი დედების არა ძალიან კარგია ჩვენ ახლა მე მარჯვენეები ვართ და ყოველთვის უფრო ბიზნესის განვითარებაზე ვფიქრობ და ადამიანების ოჯახების უფრო განვითარებაზე ეკონომიურად, მაგრამ აუცილებლად იმ მიმართულება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სამეზობლოში ჩვენს ეგ მყოფ ადამიანებს, ვისაც მართლა უჭირთ და ვიც უნდა განვითარდეს, მას დახმარება ჭირდება. მაგრამ აი აქ უნდა დაიცვას რაღაც ბალანსი, ხო? ამაზე აქვს საუბარი. ეს ბალანსი რომ არ დაერგვეს, ხო, ეს ხარჯვის ნაწილი უნდა იყოს გაცნობილი ქალაქისთვის და არ უნდა ღებულობდეს სწრაფად. რა ჩქარებათ, ეხლა ვერ გავიგე. აქ იყო წინასწორებთან საუბარი, რომ აი რაღაც დაეჭვია, რაღაც დავალება არის, რაღაც პროგრამა არის. რადგან თბილისმა მიიღო, ახლა ქუთაისმაც უნდა მიიღოს, მერწყიბულას არ დაუჭირდებათ, ეხლა უმრავლესობაში არიან და მიიღებენ, ხო? წინა ხელისუფლებაშიც ასე იყო. მობძანეთ ბატონო თქვენ უმრავლესობაში და მე თქვენ მიიღეთო, ასეთი არ შეიძლება. იქ რო არსებობს 2-3 ადამიანი, მათი აზრიც უნდა გაითვალისწინო. პლუს ამას 2-3 ადამიანის აზრის გარდა არის საზოგადოება ქუთაისში, არის სხვადასხვა პოლიტიკური ძალები, არის არასამთავრობო სექტორები. ბატონო, ამბობენ რომ საკმაოდ ისეთი ინტენსიური შეხვედრები ჰქონდათ მოსახლეობასთან, არასამთავრობო სექტორთან. აი ეს მინდა კითხო თქვა, თქვენამდე თუ მოვიდა ინფორმაცია, რომ ან ოპოზიციური პარტიები, რომლებიც არ არის ამ წუთში საკრებულოში, აი თქვენს თუ მიგიცნი ეს, ხო, აი თუ იყავით ჩართული ამ პროცესში. ციფრულ ეპოქაში ვცხოვრობთ, ციფრული ტექნოლოგიების. ნებისმიერი დაინტერესებული პირი შევიდეს ახლა ნახოს მერიის ვებგვერდი, ნახოს საკრებულოს არა აქვს ვებგვერდი და ასე ვთქვათ, გმურად არის მერიის ვებგვერდზე. Facebook გვერდი ნახოთ სოციალურ ქსელებში და იქ ნახოთ რა გადაჭარბებული კომუნიკაცია იყო მოსახლეობასთან. არ უნდა ამას ასე ვთქვათ, რაღაც განსაკუთრებული ძალის ხმევა და ძალის დიდი ხარჯები, თუ კი არის სურვილი, ამის ინფორმირება უნდა ხდებოდეს. არა ინფორმირებულობა, არა გამჭვირვალობა, არა ჩართულობა, არის კვლავ ნიშანი, ასე ვთქვათ, ამ ხელისუფლების. სხვა მხრივ, საკადრო კუთხით, მე მაგათაც პირადად განსხვავებთ, რომ სულ სხვა პოლიტიკური ძალა მოვიდა ხელისუფლებაში ადგილზე. როდესაც ესეთ კადრების ესეთი მასიური ცვლილება ხდება, ასე პოლიტიკური პარტია, როგორც ესეთი ქართული ოცნება რას ნიშნავს, მე აქ კითხვები მიჩნდება, რომ სხვადასხვა უბრალოდ საერთო სათაურია, ზედმეტსახელია ეს თუ ამიტომ ესეთი ცვლილება ერთი პოლიტიკური ძალა როცა იცვლება სხვა პოლიტიკური ძალით იქ არ არის გამართლებული, მაგრამ გასაგები მაინც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში გასაგები არანაირად არ არის. და მით უმეტეს, როდესაც ესე ვთქვათ, არც ერთი პროცედურული საკითხი დაცული არ არის. იყო ნახსენები, ყველა ვიცით, რომ 5 დღით ადრე გამოქვეყნება. ამირან დარეჯანიანი გძელდება ისევ, რომ აი ზეპირად ვიღაცა ყვება. რატო უნდა მოყვეს ზეპირად? ძალიან საინტერესო კითხვაა. რატო ასე ვთქვათ, სხვა საშუალებები არ არის, კომპიუტერები არ არის მერიაში და ინტერნეტი არ არის თუ რატო არის ეს პრობლემა? სად უნდა ვნახოთ? მე დავანებოთ ყოველ ვირას უპასუხებს და რა ახალი გრანდიოზული პროექტებია. ჩვეულებრივმა მოქალაქემ როგორ უნდა ნახოს ინფორმაცია, რას აპირებს ქალაქის ხელისუფლება მომავალ წელს? ძალიან მარტივი კითხვა, არ უნდა ამას ძალიან დიდი სიღრმეები და ძალიან დიდი ფილოსოფიური აღსაგანმარტებები. ძალიან მარტივი თემა. და ვებგვერდზე, ასე ვთქვათ, არც არაფერი არ შეცვლილა. ეს ანახაობითი არის და არა ინფორმაციული. ის არ დიბიძგებს, რომ ჩართულობის შეგრძნება გქონდეს და ძალიან კარგად ადასტურებს ამას NDI-ის ბოლო კვლევა. 45% თვლის, რომ ეს ხელისუფლება ეს ასე ვთქვათ, გუნდი იგივენაირად გააგრძელებს მუშაობას, როგორც წინარე.
ასე რომ კი ბატონო, თქვენც ფიქრობთ, რომ აი თქვათ რაღაცა ესეთი პირადი ინტერესებით მოხდა. ეხლა წინა ხელისუფლებაში, ასე თქვა, წინა მერის სამეგობრო რომ იყო და სკოლის მეგობრები და ესე რა აკასტა იყო და როგორ იყო, ყველა ვიცით ქუთაისმა პარტიული ნომენკლატურა პარტიული ნომენკლატურა არ იყო ისე ჩართული, წინა მერს ყავდა თავის სამეგობრო ჩართული. შესაბამისად ეხა პარტიული ნომენკლატურა მოკლედროში ყველაფერი გავიგე. ხო, რა თქმა უნდა და პარტიული ნომენკლატურა ჩართეს. მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი ქალაქის. უნდა გითხოთ აუცილებლად. თუნდაც რამდენად არის დასაშვები, რომ შესაძლოა იგივე ჭიღვარიას მოქმედ მერს გულისხმობ თავისთავად, აი დაჭირდა მისთვის ესეთი კადრი, ვისაც ვთქვათ, ენდობა პროფესიული კუთხიდან გაცილებით მეტად იცის მისი გამოცდილების და პროფესიონალიზმის შესახებ. თუ თქვა თქვენს თვლით, რომ ესეთი ცვლილებები ხდება მერიაში. არა, ეს უნდა მოხდეს, ეს არ არის პრობლემა, უბრალოდ უნდა მოხდეს, გამჭირვალედ უნდა მოხდეს რაღაც. არ უნდა გქონდეს დასამალი მერს რომ ატარებ კონკურსს და ამ დროს კონკურსს ატარებს კონკურსის სახით, თორე იციან წინასწარ ვინ გაიმარჯვებს ამ კონკურსზე და ასეთი თემებია. აი, ძალიან ცუდი პრეცედენტი, იმიტომ რომ მე მაგალითად მაქვს ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრ გამოცხადებულ ვაკანსიაზე არ მივიდა. აი, რა ძალიან შესაძლოა თქვა, არ ძალიან კარგი ინდიკატორია, რაც უნდა ვამტკიცოთ, ძალიან კარგი ინდიკატორია არ მისვლის თემა, არის ყველაზე პირდაპირ ინდიკატორი. არ არის იგივე მოსახლეობის, აი ძალიან ცუდი მოსახლეობის ხელისუფლების ყველაზე დიდი გამოწვევა იყო და რჩება სამწუხაროდ ნდობის არარსებობა. დღეს როგორც გუში მე როგორც დავპირდი ქუთაისელ ამ მომჩეველს დავჭი ამ ქალაქის პოლიტიკაში და დავჭი ამ ქალაქში, ცხოვრობ ამ ქალაქში ბოლო ეს 4 თვეა და ყოველდღიურ ცხოვრებაში ძალიან კარგად გრძნობ, არა რაღაც კვლევებით ვიგებ, არამედ მე თვითონ ძალიან კარგად გრძნობ, რომ ამ მოსახლეობის განწყობებში არაფერი არ შეცვლა. როგორც ყველა იყო მოწადინებული, გაემგზავროს უცხოეთში და გაიქცეს აქედან უფრო პირდაპირ ვთქვათ, აი ესეთივე ჩემოდანზე არის თვალით და კითხოთ მოსახლეობის მხრიდან ვთქვათ, რამდენად არის სწორი, ასე რომ ვთქვათ, მე არ არის ჩემი შეს არ ვაძლევ რა თქმა უნდა, მაგრამ იგივე თუნდაც რატო არ ცდილობს ვინმე რომ მოსინჯოს მისი შანსები, ხო შეიძლება თქვან რომ არ იყო კადრი. არა, მე გეტყვით ახლა. აი თუნდაც რატო ვერ გადაუხავთ მე ვიცნობ ბევრ აი ქუთაისში რაციონალური ადამიანები ქუთაისში არის ადამიანები, ახლა არ თქვა საერთოდ ქუთაისში კადრი არ არის, თუმცა კადრის პრობლემა დგას. კარგი კადრის პრობლემა ყველგან დგას საერთოდ, მაგრამ არის ადამიანები, ვინც თუ დაინტერესდებიან, მიიღებენ მონაწილეობას და შესაბამისი კვალიფიკაცია აქვთ, მაგრამ არ ღებულობენ მონაწილეობას. აქტიობა არის ძალიან დაბალი, იმიტომ რომ აზრი არა. მოსახლეობის მხრიდან ჩართულობა წინას არ იციან, რომ აზრი არა აქვს და გული უნდა ეთკინოთ და რაღაცა და რაღაცა, ამიტომ არ ღებულობენ. აი ეს იმიჯის გამოსასწორებელია. ეხლა საუბარი იყო ბატონმა ლუდამ. უნდობლობას ამბობთ. უნდობლობა არის უფრო, რა თქმა უნდა, უნდობლობა. როდის ხომ და დავძვეთ ბატონო და თუნდაც ეს იგივე მოსახლეობის მხრიდან ეს არის პოლიტიკოსების გამოწვევა. ზუსტად ამიტომ ვამბობდი მე წინა საარჩევნო პერიოდში, რომ პოლიტიკურ თანამდებობებზე არიან ადამიანები და ისინი არ არიან პოლიტიკოსები. პოლიტიკოსების გამოწვევაა ზუსტად ეს, რომ თუ გვინდა შემდეგ რაღაც შედეგი, ჩართულობა უნდა იყოს. ნდობა თუ არ არსებობს, ხარჯი ეს ბიუჯეტი ყოველთვის იხარჯებოდა. მოსახლეობა უნდა შეეცადოს და მოანდომოს, მე მაინც ასე ვთვლით. ეგ სხვა საკითხი, ეგ 65%-ის თემა, რომელიც არჩევნებზე უბრალოდ არ მივიდა. და ბუნებრივია, საარჩევნო კამპანია და პერიოდი დამთავრდა, თორე რა თქმა უნდა, პოლიტიკოსებმა უნდა გავაგრძელოთ აქტიურ ცხოვრებას, ჩემთვის პირადად იმორთვეზე უფრო მეტად გაცილებით საინტერესო ეპოქა დაიწყო არჩევნების შემდეგ, როცა უკვე არა ფორს მაჟორში, არამედ ძალიან მშვიდ ატმოსფეროში ჩვენ შეგვიძლია აუხსნათ რა იყო ჩვენი კამპანია, პროფესიონალიზმის დრო, აღიარება მოხმობის კამპანია. ის დასკვნა, რომ ყველაზე დიდი პრობლემა ამ ქვეყანაში არის უწოდინრობა, არაკვალიფიცირებულობა. ქართული პოლიტიკის ყველაზე დიდი გამოწვევა, პირველი საჯარო ლექცია, რომელიც მე ჩავატარე კამპანიის ფარგლებში, იყო ზუსტად ამ თემაზე. და ეს იყო ძირითადი აზრი, რომ უწოდინრობა არის ყველაზე დიდი პრობლემა. რომელ პროგრამულ ბიუჯეტზე ვსაუბრობთ? ამას უნდა მომზადება. იყო საუბარი, ხო, საუბრობდით, ხო, რაღაცები შეიცვალა. გეგმაზე ხო იყო საუბარი. ჩვენ ვამბობდით, რომ გეგმა არის ყველაზე მეტი მთავარი. შეიძლება სახლის მშენებლობა დავიწყოთ სახურავიდან? როცა არ არის ფუნდამენტი, ქალაქს არ აქვს გენერალური გეგმა და საუბარიც არ მიდის. მიდის რაღაც წვრილმან თემებზე, რომელზეც კონკრეტული სამსახურის სპეციალისტები უნდა საუბრობდნენ და არა მაღალი რანგის თანამდებობის პირები. უნდა იყოს უფრო გრძელვადიან ხედვებზე საუბარი, ქალაქი სად მიდის, როგორ ვითარდება. თორე როგორც გუშინ გაიცემოდა ნებართვები, ისე გაიცემა ხვალაც, ამ ხრივ არაფერი არ შეიცვლება. აქ ჩვენ ვერ დავინახავთ პრობლემას. პრობლემები სხვა სიბრტყეშია. ინსტიტუციურად გადასაწყობია ეს სისტემა. ჩვენ გვაქვს საბჭოური კოლონიალისტური მართვის სისტემა. ძალიან წარია, მაგრამ ეს არის რეალობა. საბჭოური კოლონიალისტური მართვის სისტემა. კი ბატონო, აი ბატონო, უბრალოდ კონკურენცია არ არსებობს, ჯანსაღი კონკურენცია. მე მაგალითად ყოველთვის ვამბობ, რომ ჯანსაღი კონკურენცია საჭიროა
პოლიტიკაში დავიწყოთ პოლიტიკაში ბატონო, რა თქმა და ნებისმიერ სამსახურებში და იქ არ უნდა იყოს რაღაც წინასწარ გაკეთებული და ჩაწყობილი ამბები, იმიტომ რომ აი თუ როცა დასახი კონკურენცია არის, ხო გამოჩნდება უფრო კარგი პროფესიონალი შესაბამის სამსახურში ის მოინდომებს რომ უფრო აიმაღლოს კვალიფიკაცია, იმიტომ რომ შემდეგ უფრო კარგი გამოჩნდება და საქმეც უფრო კარგად გაკეთდება, ხო? ეს კონკურენცია საერთოდ ჩვენთან არ იგრძნობა, არა და კონკურენცია არის მთავარი, ასე ვთქვათ, წარმმართველი ძალა, რომელიც ქვეყანას განავითარებს. ყველა მიმართულებით ჩვენთან ეს არ იგრძნობა. ეს არის უბრალოდ უკანსვლა კიდევ, როგორც ბატონი აუდა ამბობს, მე ახლა მახსოვს კომუნისტური ეპოქაც მახსოვს და ყველა ის რეჟიმები მახსოვს, რეჟიმი ქვია იმას, რაც იყო პერიოდულად ზოგი რბილი იყო, ზოგი განვითარების მაგარი. გეგმა ახსენა ბატონმა აუდამ და პრინციპში არის საუბარი ამ ეხლაც. ეს არის უმტკივნეულესი საკითხი ქუთაისლებისთვის, ვინც ქუთაისს უყვარს და ვინც ქუთაისი იცის, იმიტომ რომ ყველა აი ნებისმიერ ადგილას შეიძლება ხვალ ჩემს სამეზობლოში აშენდეს რაღაც 7 სართულიანი შენობა, რომელიც დამიხშობს ბზეს, დამიხშობს ჰაერს, გარაჟები, ანუ მანქანების პარკინგები არ ექნება ქუჩაში. ის ახლა 7 სართულზე რო ადამიანები შევა საცხოვრებლად, ყველა ოჯახს ახავს ერთი მანქანა და უნდა ყავდეს მეტიც, რაზეა საუბარი, მაგრამ ის მანქანები უკვე დგება ქუჩაში და ეს პრობლემები არ ვითარდება. ამასთან ერთად მახინჯდება ქალაქი. მე მაგალითად გოგებაშვილის ქუჩაზე რო ჩამოვდიოდი, პარკს უყურებდი, რაღაც ისეთი ხედები იყო, რომ ერთსახე. თუმცა ამასაც ამბობენ, რომ ეხლა უკვე სპეციალისტებთან ერთად იმუშავებენ ამ საკითხზე. რა მიმართულებით იმუშავებენ? გენგეგმა თუ არ იქნება, განვითარება თუ არ იქნება. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ქალაქი უნდა განვითარდეს. განვითარდეს ნიკიას მიმართულებით, განვითარდეს სხვა კუთხეები, ქალაქი გარეუბნები განვითარდეს. არა აუცილებელი ეს ცენტრი გაივსოს. როგორც თბილისი, ახლა წარმოიდგინეთ მთელი საქართველოში უნდა განვითარდეს თბილისი, რატომ უნდა განვითარდეს? ბოლო-ბოლო თბილისლებიც მიხვდებიან, რომ ეს არის სიმახინჯე. და ისინი უფრო დაინტერესდებიან, რომ განვითარდეს რეგიონები. ჩვენც ასევე ქუთაისლები უნდა მივეჭიოთ და განავითაროთ სხვა უბნები. ბატონო, აი რომელიმე პრიორიტეტი, რასაც ჩვენ ახლა პრინციპში საუბრობდით, თუნდაც იგივე სოციალური მიმართულებით, რას ეთანხმებით, აი ვთქვათ, ერთი მიმართულება, რომელსაც თქვენ ამ წუთში ეთანხმებით, ან ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა გაკეთდეს, ვთქვათ. საერთოდ სოციალური მიმართულებით ძანძნელია, რომ რომელი მიმართულებას არ დაეთანხმა. მე ხა სამი შვილის მამა ვარ და თუმცა თქვათ რამდენად რეალური შული არის და ეხლა 4 და 5 შვილის გაზრდა და გამოზდა და მიხედვა მართლაც რომ მეტი ასე ყურადღება არის, საჭირო არის 400 ლარი და რაღაც რასაც ლაპარაკობთ, მეტიც საჭიროა, მაგრამ თუ კი რაღაც გამოიძებნება და ამ ხალხს სტიმული მიეცემა ადამიანებს, რომ ჩვენ განვითარდეთ და აი სიკვდილიანობა რო გჯობნის, ეს უკვე რამდენიმე წელია და ასე ვთქვათ, აქტიურად საუბრობენ ამ მიმართულებით და ეს რა თქმა უნდა კარგია. გაჭირვებული ბევრი არის ქალაქში და შეიძლება ეხლა იმ მიმართულებითაც 50 ლარი დაურიგოთო, მაგრამ რა ხდება იცით? ჩვენ ასე ვფიქრობთ პრინციპში, რომ აი თევზების დარიგებას ხო ჯობია ხალხს როგორმე ანკესი დაურიგოთ, ადამიანებს მივცეთ იმის საშუალება, რომ თვითონ თავისი შრომით უფრო მეტი იშოვონ და არ იყო ჩამოკიდებული თქვათ ხელისუფლების რაღაც 50 ლარზე და 100 ლარზე. ჩვენი ხედვა ესეთია, უფრო მომავლის ხედვა არის და ამ მიმართულებითაც უნდა დავიწყოთ აქედან ვფიქრით, რომ ერთად ამბობთ. აი განვითარების გეგმაზე ვსაუბრობთ ფუნქციაზეც. ბატონო, და თქვენ მინდა გკითხოთ, აი რამდენად თქო სწორად არის ქალაქის ფუნქციაც პრინციპში ხელისუფლება ამბობს, რომ საუნივერსიტეტო დედაქალაქი, საპარლამენტო დედაქალაქთან ცოტა პრობლემები ალბათ გვექნება. თქვენ როგორ ხედავთ, სწორად რამდენად არის თქო განსაზღვრული, ან რა უნდა იყოს ძირითადი ფუნქცია ქალაქის, იმიტომ რომ ნამდვილად პირველში უნდა ვთქვათ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ასეთ მსხვილ გლობალურ კითხვაზე პასუხი როგორ უნდა იქნას გაცემული. რა ფორმით? კაბინეტებში, ვიწრო ჯგუფებში თუ უფრო ჩართულობით და სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფების ინტერესების გათვალისწინებით. ეს არის თავად. ჩვენ მაგალითად გქონდა შეთავაზებები, მაგრამ მე პირადად არასდროს არ მithქვავს, რომ ეს უნდა იყოს. და რაც თავარი იმ შეთავაზებაში იყო, რომ მექანიზმს თავაზობდით, რომ როგორ მივიღებდით ამ გადაწყვეტილებებს. ჩვენ თითქოს სადღაც გვეჩქარება, სადღაც მივდივართ და საბოლოო ჯამში ვერსად ვერ მივდივართ და შედეგზე ვერ გავდივართ. ამიტომ პირველი კითხვა, როგორ უნდა გადაწყვიტოს ქალაქმა, რომ რა იქნება ქალაქის ძირითადი ფუნქცია. საუნივერსიტეტო ქალაქი, საპარლამენტო ქალაქი კარგად ჟღერს, მაგრამ აი გავაანალიზოთ საპარლამენტო ქალაქი. დავარქვით ხო? მე დამარქვით ახლა რაც გინდა, თუ ის არა ვარ შინაგანად ამისთვის არა მაქვს საუბარ. ამის შემდეგ არაფერი არ გაკეთებულა. კოლონიალისტურ მმართველობას საუბრობ ზუსტად ეს არის, ხო? ზემოდან რაღაცას ჩამოგძახებენ. ხელისუფლება ამბობს, რომ ეს მოიტანა ხელისუფლებების ცვლილებამ, ნაციონალურმა მოძრაობამ, ასე რომ ვთქვათ, ვერ მოასწრო ამ პროექტის განვითარება. თავისთავად ეს არის. ეწერათ სადმე შეიძლება პროექტის არა, ეს იყო პროექტი, რომელიც ვერ დასრულდა. პროექტი, რომელიც არავის არ უნახავს. ჩვენ უნდა გადავეჩვიოთ ამას, ეს უნდა მოუთხოვოთ ხელისუფლებებს
წერა დამწერლობა გვაქვს უნიკალური და არ ვწერთ და არ ვკითხულობთ და ზეპრის სიტყვაობაზე ვართ მუდმივად რომელი პროექტის რეალიზება ვერ მოესწრო სად იყო რომელ ბიუჯეტში იყო ასახული და რა ეტაპზე მივიდნენ და რომელი შეფასება გაკეთდა რომელი ანგარიში გაკეთდა აი ამას აუცილებლად კითხავ მომდევნო გადაცემაში ეს იყო წინა ხელისუფლების პოლიტიკური მართველი გუნდის სტილიც ეხლანდელის და ეს არის ზუსტად გამოწვევა რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ გადაწყვეტილებების მიღების სხვა სისტემაზე ჯერ მართვის სისტემა უნდა შევცვალოთ უნდა გავმართოთ უბრალოდ ცვლილებები კი უნდა ვაკეთოთ რეორგანიზაციები რომელსაც წინ არც ერთი დოკუმენტი არ უძღვის მეც ყოფილ ვარ თავიზოზე რეორგანიზაციის მე ცვლილების პრობლემა კი არ მაქვს პირიქით ცვლილებები მეტია საჭირო მეტად გააზრებული მაგრამ გააზრებული და გასაგები იმიტომ ეს უნდა იყოს დაწერილი მე როცა გავხდით თბილისის მერიაში რეორგანიზაციის ინიციატორი პირველი ინიციატორი ისევე როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში ეს ფურცელზე მეწერა ზეპირად კი არ ვსაუბრობდი მენდეთ მე ძალიან კარგად ვიცი ეს ყველაფერი და დამიჯერე თავისი მოსალოდნელი შედეგებით გაწერილი მქონდა უკაცრავად ახლა რატომ უნდა ვენდოთ ვინმეს ეს არის ყოველდღე გაურკვეველი ასე რომ რაღაც საუბრები რაღაც ახლა ის კარგია სოციალურ სისტემაზე ბრძანებდით ძალიან მარტო კარგი ის არის რომ უცებ არ მოხსნით ამ წვეთოვანს რომელიც არის გამაყუჩებელი რომ ადამიანები უბრალოდ არ მოწყდნენ თორე ის კი არა რომ განვითარდნენ ამის გამოწვევა იყო ზუსტად ჩვენ გვქონდა ესეთი პროგრამა ერთ-ერთი მეგა პროგრამა 5-დან სოციალური 40-დან სოციალური კიბეზე თანხები უბრალოდ კი უნდა განაწილდეს ეს არის ყველაზე პრიმიტიული გზა საბჭოური ურავნილობკა რომ მოდი გავინაწილოთ აი ამას მივცეთ 190 ლარი დანამატი თუ პრემია არ მახსოვს სტრუქტურული იყო ბოლო სტატისტიკა რატო უნდა მივცეთ ყველას ერთნაირად საბჭოური ეს არის ურავნილობკაზე უარი უნდა ვთქვათ და ინვესტირება უნდა ვაკეთოთ თანხების იგივე პრობლემა განაწილებაზე რადგან საუბრობდი ერთნაირად და ჯანდაცვის პრინციპში ვეხებით სოციალურ თემებთან ბმაში საყოველთაო ჯანდაცვის დაზღვევა უბრალოდ რომელსაც ეხლა რაღაც მაშინ როცა ფული გამოგველია აი შენიშნები რომელიც ხონდა ისვის არსებობს პრინციპში და საკუთარ კვალიფიკაცია რას ნიშნავს და პროფესიონალიზმი რას ნიშნავს რას ნიშნავს მუშაობს ინსტიტუცია და არა ლიდერი და ასე ვთქვათ პირველი პირი ინსტიტუცია მუშაობს როდესაც ის აკეთებს პროგნოზს გეგმავს გრძელვადიან პროგნოზირებას აკეთებს და აკეთებს გათვლებს ფული რომ გამოილევა და მე მიხვდები რომ თურმე აკეთება ეფექტური მექანიზმი. ბატონო და თქვენც მინდა კითხოთ გრძელვადიანი გათვლები ახსენეთ თქვენც. აი ხელისუფლება ადგილობრივ თვითმმართველობას გულისხმობ ამ წუთში ამბობს რომ ძალიან გრძელვადიან გათვლებს აკეთებს და ძალიან სწორად რა თქმა უნდა ხელისუფლება ასე ამბობს. თქვა თქვენ ეთანხმებით რომელიმე იგივე ბიუჯეტში ჩადებულ გათვლებს თუნდაც გრძელვადიანი. აი ტურისტული ინფრასტრუქტურაზეა საუბარი გაცილებით თქვა მე ძალიან მარტივია. ძალიან გქონდა ესე კონკრეტულად დაისვას მართველი გუნდის წარმომადგენელთან კითხვა. რამდენ წლიანი პროგრამა არის ყველაზე დიდი, რომელზეც მუშაობენ? რამდენ წლიანია? აუცილებლად დავუსვამთ აი. უკაცრავად, არ შეიძლება სულ რაღაცების არტიკულაცია. პროგრამული ბიუჯეტი იმას ნიშნავს, რომ არის რაღაც პროგრამა, რომელსაც შენ დაასრულებ 5 წელიწადში. იქნება რაღაც პრობლემა და შესაბამისად პროგრამა, რომელსაც დაჭირდება 12 წელი. იქნება რაღაც პრობლემა და პროგრამა, რომელსაც დაჭირდება 3 წელი. არც ერთი პროგრამა ერთწლიანის იქეთ არ არის. ეს არავითარი პროგრამული ბიუჯეტი არ არის. მონათლეთ რაც გინდათ ის დაარქვით. თუ გინდათ სამკუთხედი დაარქვით, მაგრამ ის ვერ იქნება სამკუთხედი. პროგრამული ბიუჯეტის ფილოსოფია სხვა რამეა. ამიტომ არც პრიორიტეტები არ არის გასაზღვრული, ეს ასე არ კეთდება. როცა დეპუტატიც კი 5 წუთში ეცნობა ბიუჯეტის პროექტს, რომელ პროგრამულ ბიუჯეტზე ვსაუბრობთ, რომელ ჩართულობაზე ვსაუბრობთ, მე არ გამიგია არაფერი, რომ ვიღაცას იხმობს. თუ გრძელვადიან გეგმებზეა საუბარი, უკაცრავად ბატონოს რატო არ უნდა დაუძახო? კი ბატონო. ან მე რატო არ უნდა დავუძახო? ტრები ხო არა ვართ? მაშინ გამოდის რომ ბოლშევიკებთან მქონია საქმე, რომ ტრები ვართ. ჩვენ ვართ განსხვავებული ხედვების ადამიანები, მაგრამ ეს ქალაქი და ეს ქვეყანა იგივენაირად გვიყვარს, როგორც მართლ გუნდს ეჭვიან მეპარება, არავითარი ეჭვიან მეპარება. არავითარი ის არ მაქვს, რომ აი ვიღაცა ეხლა დამნაშავეა, იქ მივიდა იმისთვის, ამისთვის, რომ დააშაოს და რაღაც, მაგრამ მაშინ რატო ხდება თქვათ ეს პროცესი, ეგ არის რისგან გამოწვეული? აი პროცესს თქვენ ახლა საუბრობთ, რომ არ ხდება მოსახლეობის ინფორმირება, არ დაგიძახის. ამას უნდა პირველ რიგში პოლიტიკური ნება, ვისთან ვართ ანგარიშვალდებული. როდესაც მოსახლეობის ძალიან დაბალი პროცენტული მაჩვენებლით ხარ არჩეული და ძალიან ცოტა გაძლევს ხმას. ბუნებრივია პრობლემა.
კი ბატონო. ბატონო, თქვენს როგორ ფიქრობთ, თქვენ პოლიტიკური ნება არ იყო ამ წუთში ქუთაისში, უფრო საჯარო გამხდარი იყო ბიუჯეტი, თქვა დაეძახებინათ თქვენთვისაც და ეს რჩევა რა თქვენ შეგიძლიათ ახლა პირდაპირ ეთერში მისცეთ ხელს. მე ვფიქრობ, რომ ისინი ფიქრობენ არ ჭირდებათ ეს ჩართულობა. მე დარწმუნებული ვარ, ეხლა პიარი იგივე საზოგადოებრივი ურთიერთობების სამსახური მათ ყავთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ საზოგადოებრივი ურთიერთობების სამსახურს არ აქვს დროული ინფორმაცია, რომ ის მიაწოდოს საზოგადოებას. ესეც ამაში დარწმუნებული ვარ. ანუ ჩამოყალიბებული არ არიან და ყველაზე უბედურება ის არის, რომ ჩვენი საზოგადოება არ თხოვს ამას. ჩვენ თხოვთ კონკრეტული ადამიანები, თხოვთ და წლები ამას თხოვთ. აი საზოგადოების ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა. საზოგადოების მოთხოვნა კი ჩნდება არჩევნებზე. და საზოგადოება ამ არჩევნებზე არ აჩენს, არც ამ არჩევნებზე, არც წინა არჩევნებზე არ გამოაჩინა ეს მოთხოვნა. როგორც კი ეს მოთხოვნა იქნება, ხო, დამერწმუნეთ, ბევრს უფრო ბევრად მოინდომებენ, უფრო საზოგადოებას უფრო ჩართავენ და ყველა ჩართავენ. ეხლა რატომ ეხლა არ გვინდა არც მათი სამსახურები, არც მათი არაფერი, მაგრამ ხო შეიძლება იგივე რაღაც ნებისმიერ საკითხზე გაითვალისწინონ სხვა დისკუსიას. ნებისმიერ საკითხზე, კი ბატონო. რიგით მოქალაქემ შეიძლება. ნებისმიერ ვისაც აქვს სურვილი, უნდა იყოს ეს გამოცხადებული ელემენტარულად მე ერთ რამეს გეტყვით. ეხლა სიცოცხლის სავსე ქალაქი თბილისი და ქუთაისიც ხომ და იყოს სიცოცხლის სავსე ქალაქი. მომეწონა ბატონო ნაძვის ხეები ძალიან კარგი არის, მაგრამ ღონისძიებები ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ღონისძიებები, რაღაც ღონისძიებები ხო მიმართება. ეს ღონისძიებები ხო შეიძლება გააცნონ საზოგადოებას. ეხლა ქუთაისელი ვარ მე და მე თვითონ აი დაინტერესებული ვარ, სამი შვილი მყავს. მინდა რაღაც წავიყვანო და მე ვერგებულობ ამ ღონისძიებებს სად რა ტარდება. და არა და ღონისძიებები ტარდება როგორ იცით? აი ღონისძიება უნდა ჩატარდეს, გადაიღებს ვიდეო, გაშუქდება, ჩატარდა ღონისძიება და დამთავრებულია. ანუ ნახევარს საკუთეთი დატვირთული პროგრამა გქონდეთ ყოველთვის ღონისძიებამდე უკაცრავად. იგივე სოციალური კუთხითაც იყო ხო, მაგრამ ეს იყო რომ აი სოფელში გამოსაჩენი ღონისძიებები, ანუ არა. ანუ რას იშავს ბატონო, ანუ გამოსაჩენი. წარსულია ეს უკვე, ხო? ანუ გადაიღებენ რაღაცას გამოაჩენენ, რომ გააკეთენ და ისე წავიდნენ სახში, დამთავრებული. ანუ საზოგადოება არაა ჩართული ამ ღონისძიებებშიც. ანუ ამ ღონისძიება და მოსახლეობა არის სალსალკე ქუთაისში, ასე არის. კი, მე ასე ვხედავ. სახალხო დღეებში და ნებისმიერ დღეებში მოსახლეობა და ხელისუფლება სალსალკეა. სამწუხაროდ ასეა. ბოლო პერიოდში არაერთხელ წავიდა შუქი. ეს ის რა კითხავს, ხო კარგით, მე 4 თვე დაუბრუნდი ქალაქში, მაგრამ თქვენ ხო აქ ხართ. სად უნდა დარეკო, რომ გაიგო რამდენ ხანში აღდგება ელექტროენერგიის მოწოდება? ალბათ ენერგოპროს ცხელხაზზე. და თქვენ შესულ ხართ ენერგოპროს გვერდზე და გინახავთ ცხელხაზის ნომერი? შეათვალეს ხოლმე SMS შეტყობინება, სადაც წერია, რომ ეხლა გაითიშება, ეხლა ჩაერთვა. კი, მაგრამ ცდებია შეკრება. ეს თორსა დაგეგმილია. გაითიშვა, კი. მაგრამ გაითიშა მოულოდნელად და მაინტერესებს. პროგნოზი მინდა გავაკეთო, რამდენ ხანში შევძლებ ჩემი კომპიუტერის ჩართვას. დიახ. სად უნდა მოვძებნოთ ამაზე? თვითმმართველობა უნდა იყოს უფრო აქტიურად ამ ყველაფერში რა კუთხით. აგაშენათ გვერდმა, როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ არის საკითხები, რომელიც ქალაქის დონეზე გადაწყდება, მაგრამ არის საკითხები, რომელიც ქალაქმა უნდა დააყენოს ეროვნული პოლიტიკის დონეზე. ზუსტად გამოწვევა ამ ქალაქს ჰქონდა, რომ აერჩია ოპოზიციური პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები. თუ გნებავთ მერი და ასე ვთქვათ, სხვა წარმომადგენლები საკრებულოში. იმიტომ რომ ჩვენ ახლა საუბრობთ რა მარტო ქუთაისზე ბიუჯეტი როგორ დაიგეგმა, აქ არის ზოგადად არა მარტო კონკრეტული პირებთან მე არავითარი პრობლემა არ მაქვს, არავითარი ეს არ მაქვს, მოლოდინები არ მაქვს, ეს მათ რაღაც უნდა შეცვალონ. ზოგადად პოლიტიკური გუნდი, ქართული ოცნება როგორ მართავს ქვეყანაში თვითმმართველობებს, ეროვნული პოლიტიკის დონეზე რა ხდება და ბუნებრივია ქუთაისი ვერ იქნება ამოვარდნა ამ შემთხვევაში. ჩვენ მოვთხოვთ დღევანდელ პოლიტიკურ ელიტას, ქართული ოცნების ქუთაისის გუნდს, გმირობას. ვერ იქნებიან ისინი გმირები და არც არის საჭირო რომ იყოს გმირობა. ზოგადად ეს არის მართველი პოლიტიკური ორგანიზაციის პრობლემა, რომელსაც აქვს ჩამოუყალიბდა ეს კალიგრაფია. ის ესე მართავს. ესე იცის, ესე შეუძლია და ესე აკეთებს. თუმცა პრიორიტეტების სწორად იგივე ცენტრალურ ხელისუფლებას უნდა მიაწოდოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ. რა თქმა უნდა, იგივე ბიუჯეტის დაგეგმა რატო გიღებათ? არ ხდება რეალურად ესე მე ვიცი თქვენ ხო კონკურსზე არ მიდის ადამიანი, რომ იმიტომ მან იცის რომ იქ მისვლას აზრი არ აქვს. ქუთაისი საკმაოდ პატარა, დიდი, მაგრამ პატარა ქალაქია. ყველაფერი იცის ამ ქალაქში. ინტერნეტზე მეტი საფრთხე ვრცელდება ინფორმაციები და ხა რაციონალური ახლა თქვენ მზანებდით რომ ეს ხალხი რაღაც ეს ხალხი არის რაციონალური ახლა ტყილა არ მივა არ თავის ემოციებს არ დახარჯავს თავის დროს არ დახარჯავს ნელ-ნელა საზოგადოება ტოვებს გვინდა რომ შევცვალოთ რაღაც იგივე საზოგადოების მხრიდან თუ კი იქნება მე ვფიქრობ ასე ძალიან ძლიერი და
იშვიათად ვაძლევ ხოლმე თავს აი ამ ჩემი ასე რომ ვთქვათ პოზიციის დაფიქსირებისას. თუ კი ვთქვათ მოსახლეობისგან თქვენს ბრძანეთ, საზოგადოების მოთხოვნა დაკვეთა თუ კი იქნება ძალიან ძლიერი მძლავრი, ხელისუფლებაც ალბათ იძულებული იქნება, რა თქმა უნდა, იძულებული იქნება რომ მოისმინოს იგივე ხალხის ინტერესები თუნდაც. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ კიდევ გავყვები ბატონე ელდარის ხას ძალიან მოკლედ. აი მაგალითად ყველაზე დიდი პრობლემა წლების განმავლობაში არის წყალი გაყავთ ყველა ქუჩაზე და კარგია ეს ქუთაისთვის ნამდვილად, მაგრამ რო გადაათხრიან ამ ქუჩას, ხო? ერთი თვე, ორი თვე ჭები, აი გოგითებს ზაობდა კიდევაც იყო ასეთი მაგალითები, ხო? ხო შეიძლება რომ მერიამ დააყენოს. მერიამ უნდა დააყენოს, რა თქმა უნდა, შენ ვალდებულია ის რო გადაათქრის ქუჩას, აღადგინოს საწყისი ფორმა მიწეს, ხო, სწორედ? ამ ვალდებას აუცილებლად მოაგვარებს ძალიან მოკლედ დროში რომ მოხდეს და გააკონტროლებენ ამ თუნდაც უნდა მოთხოვოს ეს მათვისა პირველ რიგში საინტერესო და მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ მოსახლეობას ახლა ქუჩებში უკვე ბიზნეს სექტორი აღარ მუშაობს, სადაც წყალი გაიყვანეს, ხო, მოძრაობა აღარ არის, ხალხი გაატალახებულია და გაუბედურებულია და უნდა დააყენოს მერიამ კონკრეტული სამსახურების წინაშე ეს საკითხი რომ სწრაფად აღადგინონ, ხო? არ ხდებოდა ეს არ აქამდე. ძალიან მოკლედ დაასრულეთ ცენტრალურ თემებზეც აუცილებლად სხვა გადაცემებში კი მოგიწევთ. თუ ამას არ ვიტყვი, განში გამოვა რომ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ კრიტიკა და ასე შემდეგ. ჩვენ ყველაფერთან ერთად გადაიმსა რა არ მოგწონს და შემდეგ უნდა ვთქვათ ჩვენ როგორ ვხედავთ რა შეა გამოსავალი. თუ ამას არ ვუმბობთ, მაშინ ჩვენც ასევე აი დავსვიკიდეთ არ იქნება საქმიანი საუბარი არ გამოგვივა. შენების მოძრაობა გასაგებია რომ ასე ვთქვათ ფორმირების პროცესში პოლიტიკური ორგანიზაცია. პარალელურად ჩვენ მიუხედავად ამისა, მაინც გეგმავთ შექმნათ ცილოვანი ფრაქციები. ჩვენ არ ვართ წარმოდგენილი საკრებულოში, მაგრამ ჩვენ ძალიან აქტიურები ვიქნებით თვითმმართველობის ცხოვრებაში და რაც თავარია, მოქალაქეების ჩართულობის მექანიზმის შექმნის ცდილობა გვაქვს. კი ბატონო, ეგ იქნება სერიოზული. პოლიტიკური პარტიის გარეშე ნუ მოვთხოვთ მოსახლეობას, რომ ისინი იყვნენ ჩართულები, ეს არ ხდება. არ მოხდარა არსად და არ მოხდება არც ქუთაისში და არც საქართველოს სხვა რეგიონებში. ასე რომ არის გამოსავალი. რა თქმა უნდა, არის გამოსავალი. მე ამ ოპტიმისტურ ნოტაზე მინდა. კი ბატონო, ნამდვილად ვისურვებდი მოსახლეობა იყოს გაცილებით აქტიური ჩართული. რა თქმა უნდა. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად შენიშვნები თუნდაც შენიშვნების და იგივე ხედები როგორ უნდა განვითარდეს იგივე ქალაქი. რაც უფრო მეტი შენიშვნა იქნება, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებისაც იქნება ძალიან კარგი. რაც შეეხება ცენტრალურ თემებს, აი ჩვენ სხვა გადაცემებში თქვენ არაერთხელ გექნება საშუალება თემებთან დაკავშირებით ისაუბროთ. ახლა უნდა დავასრულოთ მეორე ბლოკი ინტერაქტივის შედეგები გადაცემის მეორე ბლოკის დასასრულს. მაყურებლის 85% თვლის, რომ ქუთაისში სწორად იხარჯება ფული ბიუჯეტს გულისხმობთ, ანუ სწორად რატო გეცინებათ ბატონო, 15% აქტიურობს ის ხალხი, ვინც სულაისმოს ბიუჯეტს. ყოველთვის ესეთი შენიშვნებია ხოლმე, ყოველ შემთხვევაში აქვს ყველას, რა თქმა უნდა, უფლება დარეკოს და დააფიქსროს მისი პოზიცია. ალდა გოგლიჩიძე, ვანო კაპელაძე გახდათ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები. მე სულ მექნებათ ხო ნაკაბატონო ელზა, რომ 85%-ი თქვათ რამდენი არის ის რაოდენობა ზარებისა, იმიტომ რომ ახლა 85% ქუთაისის არ ვიფიქროთ რომ არის 40,000. ამიტომაც ვამბობ რომ მაყურებლის შეიძლება დარეკა 150 ადამიანმა და მისი 85% ფიქრობს, ხო? გამშვების სტუდიას ზუსტად მოგაწოდეთ უკვე დიახ ზუსტად მოგაწოდეთ ზარების რაოდენობას. შემდგომ ინტერაქტივებზე ეს 85 ჩამოვიდეს რეალისტურ ნიჭუნზე, და გასაგებია. მადლობა, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვბრუნდებით. მადლობა. ჩვენ ეთერში ბრუნდებით და გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი გიორგი ჭეიშვილი, ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობა ქართული ოცნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ მობრძანდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ძალიან ბევრი კითხვები რეკლამის დროსაც გეუბნებოდით. გადაცემის პირველი და მეორე ბლოკის სტუმრებმა, ასე რომ ვთქვათ, დაგისვეს კითხვა. თუმცა მანამ დავიწყოთ საუბარი, ინტერაქტიული შედეგები ვნახოთ, მაყურებლის, როგორც გვეუბნებიან, 80 უცვლელია გადაცემის მესამე ბლოკის დასაწყისში. 85% მაყურებლის, ვინც ახლა გადაცემას უყურებს, თვლის, რომ ქუთაისში სწორად იხარჯება ფული, თანხები, ანუ პრიორიტეტები სწორად აქვს ხელისუფლებას განსაზღვრული, 15%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ბატონო გიორგი, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, მოსახლეობით დავიწყოთ, მოდით, ოპოზიციამ თქვა, რომ ძალიან ნაკლებად ჰქონდათ აი ახლა საკრებულოს დეპუტაციას შეხვედრა მოსახლეობასთან, ანუ ბიუჯეტის დაგეგმვაში მოსახლეობა იყო ნაკლებად ჩართული. ვერ მოასწარით რეალურად, თუ შეხვდით მოსახლეობას, აი როგორ იყო პროცესი? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. რაც შეეხება იმ არგუმენტებს, რაც ჩვენ რაზეც ოპოზიცია აპელირებს ბიუჯეტთან დაკავშირებით. ეს ბიუჯეტი, რომელსაც ჩვენ განვიხილავ და შესწორებები შევიდა, ეს ბიუჯეტი იდო ჩვენთან საკრებულოში, უბრალოდ ამ ბიუჯეტში მოხდა კორექტირებები და გარკვეულ მუხლებში ჩანაცვლებები. მთლიანად ბიუჯეტი არ შეცვლილა და
არ იყო ამის აუცილებლობა, თლიანად ბიუჯეტი ვინმეს გაეწვია და ხელახლა შემოეტანა. ჩვენ მათ შევთავაზეთ დღეს კომისია, ჩემი კომისია იყო ჩანიშნული, გაერთიანებული კომისია და შევთავაზეთ ჩვენ რომ გაგვეხილა ერთად ყველა ის პრობლემა რომელიც მათ აწუხებს და უნდათ რაიმე კორექტირება შეიტანონ, მაგრამ სამწუხაროდ ნაციონალურ მოძრაობამ პროტესტის ნიშნად დაგტოვა და არგუმენტი თქვა ის, რომ ძალიან მცირე დროში მოუწიათ მათ ამის გაკეთება, მაგრამ იმ კომისიაზე მიახლოებით 3 საათი ვიყავით. იქ ვესწრებოდა ბატონი მერაბიც, მეშველიანიც, რომელმაც საკმაოდ მწვავე კითხვები დასვა, რომელმაც ბევრი რაღაც კორექტირებები შეიტანა და დაუსაბუთა ვიცემერმა თუ რატო იყო ეს გასაკეთებელი და მუხლობრივად ჩანაცვლება საჭირო და შეგვეძლო ჩვენ ეს მუშა რეჟიმში ყველაფერი გაგვეკეთებია მათთან ერთად, მაგრამ სამწუხაროდ მათ არ ისურვენ ეს და აი მათ გადაცხადეს რომ უმრავლესობის ბევრმა დეპუტატმაც არ იცოდა იგივე რიგარი შესხდომა რომ ხვალ ინიშნებოდა, რაღაც 5 წუთით ადრე გაიგეს რომ დღეს კომისიის არა, უბრალოდ არა, ეგ არ არის მართალი, უბრალოდ რამოდენიმე დეპუტატს არ ქონდა ის ინფორმაცია, ბეჭდური ინფორმაცია და მიუტანენ კომისიის ხდომაზე და ეს იყო და ეს მხოლოდ, მაგრამ იმის შესახებ რომ ინფორმაცია არ ქონდათ რომ კომისიის ხდომა იყო ეს აბსურდია. აი თქვენ აღნიშნეთ რომ ბიუჯეტის გაწევა არ იყო საჭირო, მოხდა არ იყო ახალი პროექტი ასე რომ ვთქვათ, მოხდა შეცვლა რამდენიმე მნიშვნელოვანი, აი რა იყო მნიშვნელოვანი ცვლილებები რაც შევიდა ახალ პროექტში. ჩვენმა გუნდმა ბატონი გიორგი ჭიღვარიას მეთაურობით ჩვენ დაპირება იყო წინასაარჩევნო რომ ბიუჯეტი იქნებოდა ორიენტირებული სოციალურ საკითხებზე და ინფრასტრუქტურულ საკითხებზე, რაც დამერწმუნებით რომ მნიშვნელოვანია ქალაქის განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე, აი წინა წელთან შედარებით 3.305.000-ით არის გაზრდილი ბიუჯეტი. მთლიანი მოცულობა 59 მილიონი იყო, ეხლა არის 62 მილიონი ეს თანადაფინანსებასთან ერთად. აქედან ყველაზე დიდი თანხები არის ინფრასტრუქტურაში და ყველაზე დიდი თანხები არის ჯანდაცვაში. კიდე გვაქვს ცალკე პროექტი მილიონი ეს თანხა არ ეყოფა იმას, მაგრამ ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას და არის მშვენიერი პროექტები, 4 ძალიან კარგი პროექტი, ახალი პროექტები. ბატონმა მერაბმა კომისიის ხდომაზე თქვა, რომ არ უნდა იხარჯებოდეს ერთ-ერთ პროექტში, ნუ ასაფეხურიან კიბეების რეაბილიტაცია მოვლა პატრონობაზე, ესეთ დიდი თანხა, მაგრამ დამერწმუნეთ ჩვენ ამ კუთხითაც თუ არ წავედით, არ განვავითარეთ ინფრასტრუქტურა და ტურისტებისთვის მისაზიდი არ გავხადეთ ჩვენი ქალაქი, რაზე ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ტურისტული ჰაბი იყოს ქუთაისი, მაშინ კი შეიძლება ის თანხა გადავიტანოთ ჩვენ სოციალურად დაუცველებისთვის, შეიძლება გადავიტანოთ ინფრასტრუქტურაში, მაგრამ სხვა მუხლებში, მაგრამ საჭიროა რომ ტურისტული ინფრასტრუქტურას განავითაროთ და ერთ-ერთი კომპონენტი არის ის საფეხურიანი კიბეები, რომელიც უნდა გაგეთო. აი თუმცა ტურიზმის თქვენ ახლა ტურიზმი გამოყავით, ტურიზმის მიმართულებითაც ოპოზიცია ამბობს, რომ გაცილებით თქვათ მეტი თანხა აქაც შესაძლოა წავიდეს ხელფასებში, დანამატებში, ვიდრე რეალურად ტურისტული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობაში ქალაქში, აი ტურისტულ მიმართულებებზე აქცია. რაც მთავარია და რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ჩვენი გუნდის პრიორიტეტია ეს და დანაპირები არის, ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც დგამს თვითმმართველობა და რომელსაც დგამს საკრებულო, ეს არის გამჭირვა. ბიუჯეტი, რომელსაც ეხა ღებულობს საკრებულო, ამის განხილვები მიდის მუნიციპალიტეტებში. შეიძლება ყველა მუნიციპალიტეტი ვერ მოვიცვათ, მაგრამ იმ მუნიციპალიტეტის ამხანაგობის თავმჯდომარეებთან ერთად, მოსახლეობასთან ერთად ჩვენ ვაცნობთ ჩვენ პრიორიტეტებს. და ეს არ არის ჩაკეტილი სივრცე, რაზეც გვინდა რომ ჩვენ ეს თანხა ისე გამოვიყენოთ. ეს ასე არ ხდება. ის თანხები, ყოველივე თანხები, რაც შეეხება დანამატებს და პრემიებს. როგორც მოგეხსენებათ, სახელმწიფო ფონდის ზრდაზე აპელირებს. ისა დანამატი და ისა პრემია, როგორც ასეთი, დანამატი და ხელფასი იქნება ერთ სივრცეში, პრემიები აღარ იქნება და არ იქნება არავინ პრივილეგირებული, რომ აი ვიღაცის მიმართ გაკეთეს მარტო ეს. ჯილდოს სახე ექნება თუ პრემიას სახე ექნება, მიეცემა მხოლოდ იმ ადამიანს, რომელიც გამოიჩენს თავის საქმიანობით თავს. და ეს არ იქნება ვიღაცაზე დამოკიდებული, ამას არეგულირებს კანონი. კი ბატონო, აი თქვენ ახლა ახსენეთ, რომ მოსახლეობის ეს იყო წინასაარჩევნოდ გაცემული დაპირება ჭიღვარიას და მისი გუნდის, რომ სოციალური სფერო და ინფრასტრუქტურა ალბათ მაინც უფრო სოციალური სფერო აინტერესებს მოსახლეობას, გაცემთ ტკივნეული ადამიანს, ასე ვთქვათ, ელემენტარულად ძალიან უჭირს სამწუხაროდ უმეტესობას და არა მარტო ქუთაისში, ქვეყნის მასშტაბით გულისხმობ ელაპარაკო გრძელვადიან გათვლებზე. აი რამდენად საარჩევნო კამპანიაც პრინციპში არც თუ შორეულ წარსულში იყო, აი რამდენად ვთქვათ, რა იყო მთავარი
მთავარი დაკვეთა მაინც მოსახლეობისგან, როცა თუნდაც საარჩევნო კამპანიას ხვდებოდით და რეალურად რამდენად გაითვალისწინეთ მათი ინტერესები. გარდა იმისა, რომ ეხლა მოსახლეობას ხვდებით. 1,300,000 ლარით არის წინა ბიუჯეტში გათვალისწინებულ თანხებთან შედარებით გაზრდილი. თქვენ იცით, რომ იმ ოპერაციებს, რომელსაც ხო, ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით, იმ ოპერაციებს, რომელსაც აფინანსებს სახელმწიფო თანადაფინანსებით, იმას ეხიდება შემდეგ მერია. და მერიდან უამრავი თანხა დახმარება ამ სახით თანხები გადის და ადამიანები, რომლებიც საჭიროებენ ოპერაციებს და მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ეს, აქედან გამომდინარე საზრდოებენ აი ამ დახმარებით და ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ამ მიმართულებით გავზარდეთ კიდევ თანხა. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ძალიან ძვირი სამწუხაროდ ეს უნდა აღვნიშნოთ, ჯანდაცვა ძალიან ძვირია ჯერ კიდევ ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ ის დანაპირები, რომელიც ქართულმა ოცნებამ დაპირდა მოსახლეობას და ამაში იხარჯება ძალიან დიდი თანხა და ეს მთავრობა არის ორიენტირებული ადამიანის სიცოცხლეზე, დამეთანხმებით ალბათ, რომ ეს ეფექტს იძლევა და უამრავი ადამიანი გადარჩა. კი ბატონო, აი სოციალური მიმართულებით იგივე ქუთაისის ბიუჯეტში გათვლილია სიახლეები მრავალშვილიანი დედების დაფინანსება. ძალიან საინტერესოა ჩემთვის პირადად, აი ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალბატონების კუთხითაც არის სიახლეები. უფრო კონკრეტულად თქვა, აი რა იგეგმება ამ მიმართულებით? რამდენად მე მესმის თქვენს აღნიშნეთ, რომ არ არის საკმარისი ეს თანხები, თუმცა რეალურად შეღავაც რამდენად მისცემს. 12,000 ლარი იყო მე მგონი. თუ არ ვცდები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტებისთვისაც გაწერილია. რაც შეეხება ოჯახში ძალადობას, ძალიან სამწუხარო ფაქტია, მაგრამ რეალობას ვერ გავექცევით და მეც ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციის პრეზენტაციაზე მომიწია ყოფნა ამ საკითხებთან დაკავშირებით. არსებობს ეს პრობლემა ჩვენს ქალაქში და ვერ გავექცევით ამას. აქედან გამომდინარე, ის მცირე თანხა, მე მგონი 12,000 იყო, თუ არ ვცდებით ხა ჩადებული, ერთჯერადი დახმარების სახის იმ ქალბატონებს, იმ ადამიანებს, რომლებიც აი ამ პრობლემას წააწყდნენ, იმათ ერთჯერადი დახმარების სახით თავაზობს ადგილობრივი თვითმმართველობა. ეს არის სტარტი და ჩვენ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც შემდეგ უფრო დაიხვეწება და მე არ მაქვს სურვილი, რომ ეს ადამიანების რაოდენობა გაიზარდოს. თუმცა რეალურად პრობლემა არსებობს, ამიტომ თვალის დახუჭვას ამ პრობლემაზე და აქედან გამომდინარე რაღაც ცვლილებები მაგ კუთხით გავაკეთეთ. აი, და გითხოთ ეს ბატონო გიორგი, რეალურად ერთი ჯგუფის ინტერესის გათვალისწინება მოხდება ნაჩქარებად ამბობს ოპოზიცია, როცა თქვა დაჩქარებულად აპირებენ ხვალ ხილის უმრავლესობა მიიღოს ქუთაისის მთავარი ფინანსური დოკუმენტი 2018 წლის ბიუჯეტზე საუბრობთ. რამდენად იყო თქვა შესაძლებელი რომ იგივე დაგეგმილ სხდომას მომავალ შაბათს გამართულიყო? ან არის თუ არა დაჩქარებული, ან თქვა რამდენად მოისწრო, გონივრულად რამდენად ჩაეტიეთ ვადებში? ის კომისიები, რომლებიც არიან შექმნილი საკრებულოში, ყველა კომისია, დღეს იყო ბოლოს ორი კომისია, რომელშიც განვიხილეთ ეს ბიუჯეტი, გუშინაც კომისიებში თვითონაც არიან სხვადასხვა კომისიების წევრები და ჰქონდათ მათ საშუალება, რომ ეს გაიკეთებია და გააკეთენ კიდევაც. უბრალოდ რა არის ეს ადამიანს, როდესაც გინდა რომ რაღაციდან წარმოშვა პრობლემა, ყოველთვის მონახავ მიზეზს, რომ იქ თქვა, რომ ეს არასწორად კეთდება. ხვალ არის ბიუროს ხდომა, არის საკრებულო და იქაც ღიად შეგვიძლია იმაზე ვისაუბროთ, თუ რა ინტერესები აქვთ მაგ და რა არ მოწონთ და იქაც გავითვალისწინოთ. ჩვენ ამისთვის ყოველთვის ღია ვართ და განსხვავებით არ მინდოდა ხე ამ თემას შევხებოდი, ბატონმა გიგამ თქვა, რომ ეს წინა ხელისუფლების დროს მუშაობდა გიორგიო და მართლაც მუშაობდი, მაგრამ ხელშეკრულებით საკრებულოში, მაგრამ იმ გუნდს რაღაც არ მოწონდი თვალში და აღარ ასე რომ ვთქვათ, აღარ მებრძოლია, ჩემი დავწერე განცხადება და წავედი სამსახურიდან. რეორგანიზაციაც, რომელზეც აპერირებენ, არ მოხდარა ჩვენი ხელისუფლების დროს ესე, სულ რაღაც 38 ადამიანი, 50 კაცამდე ხელშეკრულებით და შტატით 50 კაცამდე. პირადი ინტერესების ხო და გაწევის პირადი ინტერესები იმ პერიოდში უფრო ძალიან გამძაფრებული იყო და ძალიან ძლიერი იყო, იმიტომ რომ აი ზოგ შემთხვევაში აი დამლაგებლებამდე ჩადიოდნენ და იქ აკეთებდნენ რეორგანიზაციას და ჩვენ მასე არ შევხვევებად პროფესიონალები დარჩენ, აგზელებენ ისინი თავიანთ სამუშაოებს და ყველა პატიოსანი ადამიანი წესიერი ვინც არის პროფესიონალი, ვინც იცის თავის საქმე და არის თავისი ქალაქის და თავისი საქმის ერთგული, ჩვეულებრივად აგზელებს მუშაობას. და ის ბოდიში ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, ის რომ რეორგანიზაციები ხდება აიპებში, სამსახურებში ეს ახალი გუნდის, ახალი მერის პრეროგატივაა. აი, გითხოდი, ახლა აიპებთან დაკავშირებით შესაძლოა ხელისუფლებამ ვეღარ მართოს აიპები, ბატონო მერაბის მოსაზრება იყო ასე, ვერც გაკონტროლდეს მუშაობა. აი, რაიმე მექანიზმი თუ არსებობს, თქვა ამ კუთხით, ან რამდენად არის ასე რომ თქვა კითხვის ნიშნის სხვა შესაძლებელი. რამოდენიმე აიპი გაერთიან, ჯერ ეხა მიმდინარეობს აიპების რეორგანიზაცია.
ერთი გავუქმდა, რაც საჯარო ცნობილია კულტურის სამსახური და დარჩა მხოლოდ განყოფილება კულტურის და ის ადამიანებიც გადანაწილდა ზოგი სპორტულ აიბში, ზოგი კულტურის აიბში. უბრალოდ კულტურის განყოფილება გაატარეს პოლიტიკას კულტურული ღონისძიებების მიმართ, დანარჩენ ღონისძიებებს გააკეთებენ აიპები და ეს მოხდა მარტო და ჩვენი ოპონენტები ოპონირებენ იმაზე, რომ აი ამითი კულტურას შეიძლება რაიმე საფრთხე შეექმნას. დამერწმუნდეთ, თუ არავითარი კულტურული ღონისძიებებს ამით არავითარი საფრთხე არ შეექმნება, პირიქით უფრო მოქნილი იქნება, გაორებები არ იქნება სამსახურებში, ორი იდენტური სამსახური არ იქნება და ერთი სამსახური უფრო კარგად გააკეთებს ჩემი აზრით ამ საქმეს. ანუ გასცემთ პრეფექტურაც იმუშაობს ამას ამბობთ. ინტერაქტიული შედეგები ვნახოთ, პრინციპში როგორც ოპერატორი მეუბნება, ამ დროისთვის ინტერაქტიული შედეგები არის უცვლელი, მაყურებლის 85% თვლის, რომ ქუთაისში მოსახლეობის ფულის სწორად იხარჯება, 15%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. ბატონო გიორგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ 15%-ის დაკვეთა რა იყო? აი როგორ თვლით თქვენ, რაში არ დაგეთახმათ აი 15% მაყურებლის? პოლიტიკა არის, ქალაქში არსებობენ განსხვავებული აზრის ადამიანები, რომლებსაც ოპოზიციურად გაწყობილი შეიძლება იყოს ამ 15%-ში ოპოზიციურად გაწყობილი ადამიანები, ისეთი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს ცოცხალი ორგანიზმია, ხო? ქალაქის თვითმმართველობა, არ უნდა მიმართოთ ეს თანხები აი ამ საკითხებში, არ უნდა მიმართოთ. ეს ჩვეულებრივი მომენტია და ჩვენს არა გვაქვს იმის მოსახლეობის დიდი ნაწილი მაინც უფრო გათვლას აკეთებს თუნდაც ფინანსურ პრობლემებზე, სოციალურ პრობლემებზე და შესაძლოა ვთქვათ ინფრასტრუქტურა, თუმცა მე არ ვთვლი და ზოგადად არ ვაფიქსირებ შემოსაზრებას, დიახ, ინფრასტრუქტურული კუთხითაც ქალაქს ალბათ არ ასჭირდება განვითარება. რა არის იცი, ჩვენი სურვილიც არ არის, რომ ჩვენ ყავდეს 100%-ით ელექტორატი, ისეთი რომ აქ დაიწეროს 100% და 100%-ს მოვწოდეთ, ხო? კრიტიკა ყოველთვის სჭირდება. სერიოზულად შეაფერხებს ქალაქის ხო, რა თქმა უნდა, განვითარებას. კრიტიკა ყოველთვის სჭირდება. სამწუხაროდ არის პრობლემები და პრობლემები ესეც ცოცხალი ორგანიზმის თამდევნია, რომ არის და იქნება ყოველთვის, მაგრამ თავარია იყოს ადგილობრივი თვითმმართველობა, თავარია იყოს მერია, საკრებულო ინიციატივებით აი ამ პრობლემების მოგვარების და ეს ხდებოდეს მოსახლეობასთან ერთად. აი მოსახლეობასთან თანამშრომლობის კუთხით, ბატონმა ქალაქის მერმა ბატონმა გიორგი ჭუღარიამ ჩვენს წინ ეთერში წაგანაც აყურიშება ისაუბრო, რომ გაცილებით მეტად აქტიურად ექნება კომუნიკაცია მოსახლეობასთან. აი თუ დაიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, ჩვენ წინა ბლოკის სტუმრებმა აღნიშნეს, რომ არ არის მოსახლეობა ჩართული და მოსახლეობა და ხელისუფლება თითქოს ეს იყო გამოწვეული, ამას ჰქონდა თავისი სუბიექტური მიზეზი, ეს იყო გამოწვეული იქიდან გამომდინარე, რომ მერის წარმომადგენლები არ იყვნენ დანიშნულები. როგორც თქვენ არ ვიცი იცით თუ არა ადევნებდით თვალყურს, ეხა დაინიშნენ ერთი კვირაა და აი უკვე და მერიაში არ არის ეს რეორგანიზაცია და კადრების დანიშვნის პროცესი დასრულებული ჯერ კიდევ. ხო, და ეს წარმომადგენლების დანიშვნის შემდეგ ჩვენ გვექნება როგორც მაჟორიტარად მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელობს გულისხმობთ, ხო? კი, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებს იმათთან ერთად გვექნება შეხვედრები მოსახლეობასთან კვირაში ორჯერ, დავნიშნავთ ამას აუცილებლად, მერის წარმომადგენლებსაც ექნება და აი ამიტომ იყო ეს გაკეთებული, თორე არ მინდა ვინმე მიფიქროს, რომ ეს იყო უბრალოდ იმის მიზეზი, რომ არ ურთიერთობდით მოსახლეობასთან. უბრალოდ ველოდებოდით ამას, დასრულებას, რათა ვცოდნოდა რა სამსახურის უფროსი, რომელი სამსახურის უფროსი იყო პასუხისმგებელი ამან თუ იმ საკითხზე, მხოლოდ ამიტომ მოხდა ეს შეფერხება. კი ბატონო, გრძელვადიან გათვლაზე რაც საუბრობთ და ინფრასტრუქტურული პროექტები თავისთავად გულისხმობს გრძელვადიან სტრატეგიას ქალაქის განვითარებაში. აი პირველი მეორე ბლოკის სტუმარმა ბატონმა ალდამ დაგისვათ კითხვა, თქვათ რამდენ წელზეა გათვლით, თუნდაც ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი ან გათვლა როგორია ამ კუთხით და რამდენად ვარაუდობენ, რომ აი რამდენ ხანში შესაძლოა მოხდეს ამ პრობლემები. უსმენდი ბატონ ალუდას და ყველა პროექტს აქვს თავისი დრო, რა თქმა უნდა და არ შეიძლება ან დაუსრულებლად გაგრძელდეს, ან არ შეიძლება პროექტი ერთ წელიწადში რომელიც უნდა დასრულდეს დავასრულოთ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, სიტუაციულად 2 თვეში და 3 თვეში. ყველა ის პროექტი, რაც მე გითხარით, ახლა ჩამოგითვალეთ ის პროექტები, რომელიც შეეხება თეთრი ხიდის რეაბილიტაციას, იქ გვაქვს პროექტი გაპონოვის ქუჩის რეაბილიტაციას, ტურისტებისთვის მიმზიდველი რო გავხადოთ. ასაფეხურიანი კიბე. კი, ასაფეხურიანი, ეს დამერწმუნდეთ, ხო შეიძლება ერთ წელიწადში არ ჩაჯდეს და დაჭირდეს მეორე წელიწადი, 1-2 წელიწადი მაინც და ეს არის გრძელვადიანი პროექტი და ჩვენი გუნდი ბატონი გიორგის მეთაურობით და ხშირად ვაჟღერებთ ამას ყოველთვის მოსახლეობასთან შეხვედრებზე, ვართ ორიენტირებული ხარისხზე.
ჩვენ არ გვინდა რომ რაც ხდებოდა წინა წლებში მოედანზე რომ ქვაფენის დააგებდნენ და მე მომავალ წელს ასაყრელი იყო და იქ წინა წლებს გულისხმობთ თუ წინა ხელისუფლების? წინა ხელისუფლების დროს, კი ბატონო, უამრავი პროექტი, რომელიც ჩაიბარა თვითმმართველობამ, აღმოჩნდა, რომ სერიოზული პრობლემები და სერიოზული ხალვეზები ჰქონდა. ჩემი აზრით, ადამიანები რაშიც ხარჯავთ ფულს. თუმცა წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ შემდეგ ქუთაისში რეალურად დიდი პროექტი არ განხორციელებულა, თქვა თუნდაც იგივე აი ტურისტების საინტერესების კუთხით, იგივე ინფრასტრუქტურული პროექტები, აი მეორე ბლოკშიც აღნიშნეს, რომ ერთი ლადო ასეთიანის ქუჩა იყო, რომელიც საკმაოდ ცეთი ქუჩა პრინციპში. ამ კუთხითაც ბატონო გიორგი, წყალკანალის პროექტებზე, სამუშაოებზეც არის საუბარი, რომ ძალიან ასე რომ ვთქვათ, დროშიც ძალიან გაიწელა და არაკომფორტულია ნამდვილად მოსახლეობისთვის. კონტროლის მექანიზმზე საუბრობდა იგივე ქალაქის მერიც. კი ბატონო. რამდენად მოხერხდება ვთქვათ, თუნდაც აი ამ ყველაფრის ახლა გაკონტროლება? სწორად აღნიშნეთ, რომ ქალაქის მერმა ძალიან მკაცრად ისაუბრა ამ საკითხთან დაკავშირებით და იქნება მაქსიმალური კონტროლი, როგორც ცნობილია 2018 წლის ბოლომდე უნდა დამთავრდეს ეს პროექტი და მანამდე ჩვენ რაც ჰქონდა შენიშვნები, შეხვედრები მიმდინარეობს მათ წარმომადგენლებთან, კომპანიის წარმომადგენლებთან, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ დასაკორექტირებელია, იმათ ვაწვდით და რაშიც ვფიქრობთ, რომ იქ დაჩქარება საჭირო, ამას ვეუბნებით კომპანიას. იმათ კიდე ყავთ კიდე ქვეკონტრაქტორი კომპანია და აქედან გამომდინარე, ის თქმა მინდა, იცით, ეს პროექტი როდესაც დასრულდება, ჩვენი ჩარევით, ჩვენი ზედამხედველობით დამერწმუნეთ, რომ ამ პროექტს პრობლემა აღარ ექნება. ვიცით, რომ რა თქმა უნდა, ხარისხის კუთხით ძალიან დიდი პროექტია. წარმოიდგინეთ, აი კომუნისტების დროს რაც გაკეთდა, იმის მერე ამ სისტემას არავინ არ შეხებია და დამერწმუნეთ, რომ ასე დიდ პროექტებს ხარვეზები აქვს. აი ბატონო გიორგი, კორპუსის პროგრამა კორპუსს მოყვა კიდე ძალიან ბევრი ინტერესის პრინციპში მოსახლეობის მხრიდან, მათ შორის ნებისმიერ რიგით ქუთაისელი დაინტერესებული აი ამ კორპუსის პროგრამით. ბატონმა მერამა სარდაფების ამოტუმბის შესახებაც ისაუბრა. ამ კუთხით თუ გეგმავთ თქვა, თუ ემატება რაიმე იგივე საბინაო ინფრასტრუქტურული მიმართულებით, ანუ მოსახლეობისთვის რამდენად იქნება საინტერესო ამ კუთხით ახლა მერიასთან თანამშრომლობა? ეს არის თითქმის 90% ბინების პრობლემა, რომელიც ქალაქში არსებობს. გადახურვა სარდაფები, სამწუხაროდ მიტების ჯერ კიდე, თუმცა ეს კორპუსში არ შედის ეს. პროგრამა კორპუსში რაც შედის გადახურვა, სადარბაზოები, ეზოს მოპირკეთება, ბეტონის საფარის დაგება, სამწუხაროდ წყლის პრობლემა, რომელიც გააჩნიათ ბინებს, ამაზეც ვიფიქრეთ. სარდაფებში წყალი კი ბატონო, გვაქვს სარდაფებში წყალი. გვაქვს ინიციატივა, მიდის მოლაპარაკებები წყალმომარაგების კომპანიასთან, ის მილები, რომელიც არსებობს ძველი მოძველებული რკინის მილები, კომპანიის მეშვეობით შეიცვალოს, სისტემა მთლიანად გამოვიდეს გარეთ და ამით ძალიან დიდ შედეგს მივიღებთ, კარგ შედეგს მივიღებთ, რომ სარდაფებში წყალი არ დადგეს და ამაზე მიდის. ერთმანეთს არის რისკის შემცველიც, ანტისანიტარიას რომ თავი დავანებოთ, წყალი როგორც მოიხსენებათ, მე ქალაქ მუზეუმის მაჟორიტარი ვარ და ბევრ ბინაში მომიწია შესვლა და მაგ კუთხით 90% არის ასე სამწუხაროდ. ვიცი, რომ ძალიან რთული პრობლემებია და ჩვენ მუშაობთ მაგ საკითხების გადაჭრას. კი ბატონო, ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ. უცვლელია მაყურებლის 85% გეთანხმებათ, ანუ თვლის რომ სწორად ხედავს ამ წუთში ხელისუფლება მოსახლეობის პრობლემებს და ქუთაისში პრიორიტეტებს, 15%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. როგორი მოლოდინი გაქვს? ძალიან მოკლედ მითხარით ბატონო გიორგი, ხვალინდელს ხდომაზე საკმაოდ ხმაური იქნება. რა თქმა უნდა, მე კიდევ აღნიშნავ, რომ ცოცხალი პროცესია, ხმაური მოყვება, პოლემიკა მოყვება, ოპოზიცია თავისთავად ისევ აპელირებს იმ თემებზე, რაზეც ისაუბრენ და მაგრამ ჩვენ მიზანმიმართულად ნაბიჯნობით მიყვებით იმ დაგეგმილ პროექტებს, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. კი ბატონო გიორგი ჭეიშვილი, საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატი ქართული ოცნებიდან გახდათ გადაცემის ბოლო ბლოკის სტუმარი. მადლობა თქვენ რომ მომბრძანდით. დიდი მადლობა. და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ 4 შაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით. ნახვამდის. კარგით.